ნუ მოგესალმებით ყველას. იცით რა არის ეს? ითამაშებდა აქ დიდ როლს ეგ ფილმები, საშინელებათა ფილმები ერთად თუ არიან, ყველა სხვადასხვანაირი მიღები არა აქვს, ეტყობა თქვენი ბავშვი მგრძნობი არის. ხო, ინდივიდუალურია ადამიანები, აბსოლუტურად ყველა და ერთ ტაფასში ვერ მოვქცევთ. და მასეთ ფილმებს, რა თქმა უნდა, გარკვეული შთაბეჭდილებას ტოვებს. ჩვენც ვიყავით ბავშვები და არაფერი საშინელებები არ გადიოდა, მაგრამ თუ რამე ისეთი იყო, ძალიან განვიცდიდი, ვთქვათ, აი სამი მუშკეტერი მე ბავშვობაში ნანახი მაქვს და აი მე განვიცდიდი იმას იქ რაც ხდებოდა. ამ დროს თავიდან ბოლომდე სისულელეა ხო რა არის. მოზარდი ვართ ჩვენ და განცდით შევდივართ, მერე დიდხანს გაყვება ეგ შთაბეჭდილება, დაფიქსირდება და გეშინია რა. მახსოვს ჩემი რაღაც ამ სამხრეთ ამერიკულ, აი აქ სამხრეთ ამერიკულ სერიალს უყურებდი და ჩემთან ერთად ჩემი ეხლა უკვე იმხელა კაცია, პატარა მაშინ იყო 3 წლის, 4, თუ ცოტა 5-6 წლის უყურებდა ფილმს და აი ხელებს იმეშვებოდა თითებს აიფარებდა და ესე ხო გავხედეთ და ნახეთ ესე უყურებდა და დავარიგე მე რატომ მეთქი რა რაღაც ის ენრიკო მაშინებს ენრიკო გმირი ერქვა გამიგეთ? აი ბავშვს და წარმოიდგინე ამ დროს ის სისულელე იყო იქ რაც ხდებოდა, მაგრამ ბავშვი სხვანაირად თავი გვქონს ამას. ხო, ის ჩემთან ერთად იჯდა, ჩვენთან ერთად იჯდა და უყურებდა და მერე ცოტა იუმორში რო გავატარეთ ამას ხო ბავშვი უყურებს ცოტა თორმე არაფერი ისეთი სერიოზული არ არის. როცა ესეთ ფილმებს უყურებს ადამიანები, იქ მოზარდი დიდი უნდა ესწრებოდეს ამას, რომ გააბათილოს, გაანეიტრალოს. ხო, რომ ნამეტანი არ შევარდეს ეკრანში და არ იმოქმედოს, აი დისტანციაა საჭირო ხო და ბავშვმა ეს არ იცის. და ასეთ საშინელებათა ფილმებს ბავშვს ნუ გაუშვებ ბავშვებთან ერთად, იმიტომ რომ ეს ძალიან მგრძნობი არის ეტყობა თქვენი ვაჟიშვილი. ხო, ბევრი კი არ არის ასეთი, ერთეულები არიან და ზოგი ისეთია რა, შეხა ხესავით უყურებს და ეს განიცდის, სამყარო აქვს პატარა ეხლა ისეთი, ის ასაკი ნელ-ნელა მოდის 11-12 წლები და უკვე ბუნებასთან დადგება თვითონ და გამძაფრდება ეს ყველაფერი. ფობია კიდე ეს ცოდვიდან იღებს სათავეს. შიში მეორე გაიხსენეთ, ადამი და ევა შეშინდნენ და დაიმალნენ. ნახეთ, ცოდვის შედეგი შიშიც არის. ფობია, ყველანაირი არ არსებობს მსოფლიოში მამაკაცი რაიმესი არ ეშინოდეს ან ადამიანი, ესეთი რამე არ არსებობს. მაშინ იტყუება ბიბლია. უბრალოდ რაც რისაც მე მეშინია, თქვენ არ გეშინიათ იმისი. თქვენ რისაც გეშინიათ, მე იმისი არ მეშინია. მაგრამ მსოფლიოში არ არის თუნდაც ყველაზე მამაცი, აი ვინც გინდათ იყოს, რომ შიში არ ქონდეს. იმიტომ რომ ცოდვის შედეგი ეს. ახლა ამას ბევრი ვერ გაიგებს ჩემო კარგებო, ხო? გიორგი მეფე გახსოვთ ხშირად ეს ლიტერატურული პერსონაჟი, ამ საუბრის კონტექსტში ჩამისვია ეს ლიტერატურის დიდოსტატის მარჯვენიდან პიპასთან საუბარში გახსოვთ რას წახის? ბასილს ვებრძოდი და მეშინოდა ხვიარის ფესვებისაო. ის ასოცირება გველთან ხვდებოდა. და ახ მართლაც მე ფესვებს როცა დიდ ფესვებს წავაწყდებით და რო ჭრიან. აი მართლა ისე რომ თვითონ გველი გეგონება რა ისე რომ შეხვდები და არ არსებობს კიდე ადამიანი ამის რაღაც უსიამო გრძნობას ეს გველი არ იწვევს, ეს რო იცოდეთ. თვალყური მივადევნოთ და ჩვეულებრივი სამყარო აქვს, თქვენ დაელაპარაკეთ. იმ ფილმებს მოარიდეთ, მაინც ესეთი მგრძნობიერება ისე სტიქიურად ნუ მისცემთ საშუალებას ფილმებთან დაჯდეს ან მობილურთან და შევარჩიოთ ეს ვისთანაც მიდის, გავყვეთ ამ ეტაპზე. გადაივლის, ეგ გადაივლის, ყველა ვარიანტში გადაივლის. ეს ფსიქიატრი რას ეტყვის ბავშვს? აი, კითხვებს დაუსვამს, ხო? და ახლა მასში არის ეს ჩაბუტება. მერე სიბნელის მაგას კი არა, დიდებსაც ეშინია. ასე რომ ჩვეულებრივი ამბავია და შეუწყოთ ხელი, იყოს შუქიანთებული, არ არის პრობლემა. ან პატარა ნაჩნიკი ეს ამის ნატურად დაუდოთ. ხო, დავარიგოთ, ავუხსნათ, ხო ეს შიში საიდან არის, როგორ არის. უთხარით რომ მეც მეშინია. გამიგეთ? როცა თქვენც აი მახსოვს ერთხელ ლიფტში გავეკვეხეთ ჩვენი მთელი ისენი და ბავშვებს ეშინოდათ ჩემ და მეც მეშინია მე ვუთხარი და იცით როგორ იმოქმედა ამან? მეც რო ვთქვი რომ მეშინია, იმას თითქოს გადაუარა. ხვდებით? მეც მეშინია რა უთხარი. აი მეც მეშინია მეთქი მეც ჩაკეტილი ვარ რა ვქნებთ მეთქი და აი გადავატარინეთ ეს და გააღეს მერე მოვიდნენ ხო? გაჩნიათ ჩვენ როგორ ვიმოქმედებთ გამიგე ადამიანთან. ჩვენც ვაჩვენებთ რომ ჩვენ არა ვართ აი ესეთი განსხვავებული. ჩვენც ადამიანი ვართ, შიშებიც გვაქვს, ღამისაც გვეშინია. აი ეგ უთხარით, აბა დაელაპარაკე, თქვენ იყავით, დედა იყოს შვილის ფსიქოლოგი. იმიტომ რომ ყველაზე კარგად დედამ იცის შვილი მუცელში 9 თვე ატარეთ. ყველა აი ფსიქოლოგმა რა იცის თქვენ შვილი რა არის? რა ახარებს რა. თქვენ ახართ მისი ფსიქოლოგი, თქვენ. სხვას არ ანდობთ თქვენი შვილი. ეს იმ შემთხვევაში ღმერთმა დაიფაროს, როცა რაღაცა საოპერაციო მაშინ ექიმი გვჭირდება ჩვენ, მაგრამ. ფსიქოლოგმა რა უნდა იცოდეს თქვენი ბავშვის ფსიქიკაზე, არ გადამრიოთ. რა ჭირს? არაფერი არ აჭირს ბავშვს. მოქმედებს მშობლის განწყობა შვილზე რო იცოდეთ. მაგის შიში ნუ გაქვთ და დაელაპარაკეთ თქვენ შვილს. გამოყავით დრო, 20 წუთი, 30 წუთი და გააგებინებთ თქვენც ადამიანი ხართ და თქვენც ბევრი შეჭირვებები გაქვთ. რომ მოგისმენთ ეგა, გამიგეთ? მერე იტყვის, რომ ესე იგი საერთო ადამიანური ის ყოფილა ესე და გადატანაც მოხდება მაგისი. ესე იგი გავაკონტროლებთ შიში, ახლა შიშს ვერ მოიშორებს ვერ ნათქვათ ეგა. უბრალოდ ზოგი ვერ აკონტროლებს ამას. ფობია, ყველანაირი ფობია არსებობს. შედით ინტერნეტში რამდენნაირი ფობია ბერძნული სიტყვაა ეს. ყველაფრის ფობიაა რო იცოდეთ, გაგიჟდებით რა. ათასნაირი. ხო? ეს სათავეს იღებს ბიბლია რო ვიცი, ნახეთ საიდან და რო არ ცოდ უნდა ბიბლია, მე დავიწყებ ამის კურნვა, არაფერი არ გამოვა. ნახეთ სად არის რა ცოდვის არსი, როცა იხსენება დაბადების წიგნის მესამე თავი. აი მან გელაპარაკებით სიტყვა სიტყვით გასარჩევია ყველა სიტყვა და ყველა ისა რა, მაგ თავში. მანდედან აი მაგას რო კარგად გავიაზრებთ, მერე ცხოვრება მიდის, აი ცოდვა რა არის, ცოდვის ისტორია. და ჩვენ ამას ვაკონტროლებთ. და რა მოხდა, გაწყდა კავშირი ღმერთთან და თვითონ ადამიანი როგორ შეშინდნენ. აღარაფერი მათი აღარ არის, შერჩათ სხეული და ისე ჩიშველი. და დაიმალნენ. უცნაურია, ხო? ჯერ პირველი რო წაერთვათ ყველაფერი. აღმოჩნდა ყველაფერი მზამზარეული ქონდათ ედემის ბაღში. ეს რაც იყო ნარგავები, ყველაფერი აბსოლუტურად ჩაწერილი. და როცა ეს გაწყდა ღმერთთან კავშირი, ირგვლივ ყველაფერი უკვე მაგათი აღარაფერი აღარ არის და სხეულიც კი შერჩათ შიშველი. და რო დაუძახა ადამიანს და დაიმალნენ ესენი. წარმოიდგინეთ, ხო და გადაბრალება წავიდა მერე. აი რა მოიტანა ცოდვამ, ჩემო კარგებო და ბევრმა კი არ იცის ეს. ეს ბოროტება რაღაცა ტერმინების ცვლილებებია თორე ისე მთავარი ფუნდამენტური კატეგორია ბიბლიაში არის ცოდვა. აცდენა, ცოდვა და მერე ცოდვილი ბუნება, ეს გამოვლენება ხდება, ხო? და არა ის, რომ მე იცი პატიოსანი ვარ, მე ესა ვარ, მე ისა ვარ, აი ფარისეველი რო იქებს თავს, ესე ჩამოთვლე, ჩამოთვალა რა, ესე ესეთი კაი ტიპი ვარ. ცოდვილი ბუნება აქვს მაგას. ცოდვილი ბუნებას როგორ მოუვლის? ხო და ამ ცოდვილი ბუნების გულისთვის გაეკრა ჯვარზე იესო ქრისტე და არა ცოდვილი ბუნება, რასაც გამოავლენს, კონკრეტული ვთქვათ, არ იმრუშო, არ <laughs> არ მუშობს ძალიან ბევრი, არც იპარავს, არც ქურდობს, არც ჭორაობს, არაფერი. ესე იგი მას რა, ცოდვილი ბუნება არ აქვს? რა ძალიან ბევრი არ მუშობს. ხო, არ თქვენ იპარავთ რამეს ხოლ მაღაზიაში, არ იპარავთ, მუშობთ, არ მუშობ. ხო, იტყუებით, ხმარს ატყუებთ, არ ატყუებთ. რა გამოდის რომ თქვენ არ ხართ ცოდვილი? ვინ გითხრათ ეგა? გამოვლენებებს რო ვერ ვძეთ, ეგ არასწორი არის. გამოვლენებებისთვის კი არ გაეკრა იესო ჯვარზე. იგი გაეკრა ცოდ აცდენა და ამის შედეგად მოხდა სასწაული. ღმერთის სიტყვა ძლიერია და გვითხრა ეს გავაკეთე, დაიჯერეთ და ამ სიტყვით ჩვენ აღდგენილი გვაქვს კავშირი ღმერთთან. ჩვენ დამოუკიდებლობამ დაღუპა. მართლა რო გაწყდა კავშირი, მართლა დამოუკიდებელი იყო, დამოკიდებული აღარ იყო. ედემის ბაღში ცოდვის შემოსვლამდე ადამი და ევა იყო დამოკიდებული. ნახეთ რა კაი რამეა დამოკიდებულება? აი ნახეთ თქვენი ვაჟიშვილი თქვენზეა დამოკიდებული. როგორ უხარიათ ხო რა დგება გამოგეკიდათ. თქვენზე უცებ განცდაში რო შევიდეს რომ თქვენ არა ხართ გაგიჟდებთ ეგა. თქვენზეა იგი დამოკიდებული. ხედავთ რა კარგი რაღაცაა ეს დამოკიდებულება და ამას ეს ცუდი კი არ არის. ჩვენ ცუდად გვესმის ეგა. ადამი და ევა იყო დამოკიდებული ღმერთზე. გაწყდა კავშირი და უკვე თვითონ არის უკვე ის ღმერთთან კავშირი აღარ არის. დამოუკიდებელია. ხედავთ დამოუკიდებელი გახდა და დამოუკიდებელი ადამი და ევა არც ღმერთია, არც არაფერი, სულ ყველაფერი დაკარგეს, სხეული შიშველია, გაღატაკებულები არიან და უკვე სატანის იარაღია. ხედავთ? ხე, სატანაზე კი აღარ არიან დამოკიდებული 100% და ის თავის ჭკუაზე კი არ ატარებს. დამოუკიდებელი არიან და დამოუკიდებელი ღმერთს გაწყვეტილი უკვე სატანის დამქაშები არიან. სულს ვერ ეკარება ის. თორე დავიღუპებოდით, ხო? და გამოსყიდვა სწორედ ამას შეეხო, ცოდვილი ბუნება ღმერთმა აიღო თვითონ და სიტყვა უნდა დავიჯეროთ. იმიტომ რომ არაფრისაგან სიტყვით შექმნა ღმერთმა სამყარო. ხო, ასევე დაბადება სიტყვით უნდა დავიჯეროთ, რომ ქრისტეში ადამიანი ახალია, იბადება. მე ეს მჯერა. როგორ და რანაირად მე არ ვიცი და როცა მჯერა და მწამს, ჩემი აზროვნებაც უკვე ფორმდება იმ სიტყვაზე, ღმერთი რო ავტორი. ხო ზღაპარი ვითა ჯერ. ახლა აბა რწმენა რა არის, რწმენა ის არის თქვენ მღვდლები რო დადიან მაგა. ეგ რწმენა არ არის. ეგ სხვა რამე არის, ეგ სხვა რწმენა არის, ეგ რაღაცა სამშობლო არის. რაღაცა ერთმანეთს ეჩხუბებიან, იქ ყურაშვილი დგას კიდე, თედორე ქვია თუ რა ქვია, დოროთე ყურაშვილი აქციაზე, მაგას რატო არ იჭერენ? ვახოსანი დააკავეს 6 დღით. ამას რატო არ აკავებენ, მაინტერესებს. იმიტომ ფორმით არის, წვერებით არის, ლიბერალი მღვდელია, ფორმულაზე ზის და იქ ლაპარაკობს. არ ერთ სიტყვა არ თქვია ქრისტეზე, ბიბლიაზე, ხო? ხედავთ რომ მღვდელი ეხლა გინდა პატიოსანი იყოს, გინდა უპატიოსნო, ეს მღვდელის სტატუსი, ესე მკრეხელობა არის. არქიმანდრიტი რაღაც შემოღობილი აქვს დერებთან და ლიდერობს ეგა და რაღაც ისეთი ეკლესიის იმაში არის რაღაც ბერების რაღაცა უფროსი, ხო? რადგანაც ეგა მე ვერ გავიგე. კაცი ტელევიზიაში ზის და ვარაფერი არ იცის ბიბლიაზე, წარმოიდგინეთ რა. და აქა-იქ გადაიკითხავენ და ისვრიან ფრაზებს, ნათელაშვილს უყვარს. ბიბლიაში წერია, მოგლიჯავს კონტეს და რაღაცას იტყვის, არც იცის სად, როგორ, რა ვითარებაში, არაფერი არ იცის. რო დაუსვა კითხვა. 1 2 3 დღის უკან იყო იქ რაღაცა ფრაზა იტყვა, ბაბილონიდან გაიქეცით, ბიბლიაში წერია გაიქეცით და მიატოვეთ, გამიგე რა. რა შუაში არის ეგ საქართველოსთან მიმართებაში და სად წერია მერე? აი სად წერია? სად წერია, არ ვიცი, მითხარი. არ იცის ნათელაშვილმა სად წერია. ვინ იძახის ამას, ხო? უცნაური, აი ესეთ რაღაცებს რო უსმენ ხოლმე, იცი, ცოტა მაღიზიანებს ხოლმე ესეთ კაი, უნდა წამოარტყა, ეს რას აჩვენებს, იცი, რომ ყველაფერი წაკითხული აქვს. ამ დროს თავში არაფერი არ უყრია. წაკითხული ყველაფერი შეიძლება მე თუ ტყუს წააკითხოთ ყველაფერი და შეიტანოთ. გაზრუნებ? ხო და აი თქვა რა, ბიბლიაში წერია, ზოგადად ბიბლიაში წერია. ბიბლია არის 1189 თავი. ხო, სად წერია? მითხარი. რომელი მუხლია? 31102 მუხლი არის. რომელი მუხლია, რომელი თავია და მასზე წერია, როგორც შენ იძახი? საქართველოსთან მიმართებაში? იცი ბაბილონს რა დატვირთვა აქვს ბიბლიაში და პირველად როდის იხსენიება? აი ნათელაშვილმა ეს იცის? სად იხსენიება მეორედ, სად იხსენიება მესამედ? და რასთან არის გაიგოებული? რა არის ეს ბაბილონი? რას ნიშნავს სიტყვა სიტყვით? არავინ არაფერი არ იცის რა. აი ესეთი რაღაცა, ისეთი რაღაცა ინფორმაციული რაღაცა ზერელე მოსაჩვენებელი ცოდნას არაფერი არ მოგაქვს საქართველოში გარდა იმისა, რომ აი მე ვარ შემოვხედეთ, მე ვარ თვითმნიშვნელოვანი, მე ვარ, აი მე ვარ ცენტრი. ხო და ეგ გაკეთდა, ეგ ღმერთს რომ მოშორდა ადამი და ევა, უკვე თავის დამკვიდრება დაიწყეს, თვითმნიშვნელობას ანიჭებენ საკუთარ თავს. და უკვე ამ მეორე ადამიანი მისთვის მეტოქე არის. აი ეს ახლა თუ არ გავიაზრეთ, არაფერი არ გამოვა. ეს შიში საერთოდ არის ემოციებს, ხო, ემოციაა ეს. ხო, უბრალოდ გაკონტროლება არ შეუძლია ბავშვს. ხო, იმიტომ რომ მძლავრობს ემოცია და ჩვენ რო გვეშინია, ვაკონტროლებთ ამას. აი გაკონტროლებთ და ხელში ყავს აყვანილი, თორე როგორ არა გაქვთ თქვენ შიში. ხო, უბრალოდ ტვინი არ გებნევათ და გული არ მიგდით და ზოგიერთები რო ვერ აკონტროლებ, მას გული წაუვათ, ან რაღაცა ისტერიკებში ვარდებიან. რას ლაპარაკობთ? უამრავ ადამიანს სტომატოლოგიის კართან რო დგას ადამიანი, შიშები აქვს, ხო იცის რომ იქ არ მოკვდება, იქ რაღაც 99 და 9 9 9 9 რაღაცა სიცოცხლე გამოხვალ იქიდან, მაგრამ რის ეშინია, იცი? რის ეშინიათ? ემოცია, აი, ცოდილი, აი, ტკივილის რაღაც არ იცი, აი წარმოსახვე, როგორ არის განმარტებული შიში განმარტებით ლექსიკონში? იცით? როგორ არის განმარტებული? რას ნიშნავს? როგორ განიმარტება? ხო არის სიტყვა ყველა ენაში არის განმარტებითი ლექსიკონი. ქართულშიდაც არის განმარტებითი, ქართული ენის განმარტებითი ლექსიკონი 8 ტომი. აი იქ შიში როგორ არის განმარტებული? რუსულ ენაში დალის ლექსიკონში არის განმარტებული страх. Что такое страх? არის განმარტებული, იცით რა კოხტად და ლამაზად. ხო, ისე უცნაურია. ყოველთვის მაფიქრებდა რა ესეთი რაღაცები ჩვენი ბავშვობაც ხომ მანდედან მოდის. მანდედან მოდის ეს დაბადებიდან ჩვენც ბევრ რაღაცეებს გვეშინოდა, რაღაცა ელემენტარულად გვაბარაზებდა და არეული გვაქვს ყველაფერი, ეს ყველაფერი და თუ ამაში ჩავრჩით ჩვენ, აი ეს უკვე ფობიად იქცევა და ამის მკურნალობა არ არსებობს და ანტიდეპრესანტებით ხდება და ეს უკვე ნარკოტიკები არის, ხო? აი უფრო ჯობია ლოგოთერაპიით, სიტყვებით, საუბრებით, გამხნევებებით, მთელი რიგი რაღა ფიზიოლოგიაა ჩვენი ესეთი უცნაური. ცოდვილი ბუნება ესეა და შიშები გვაქვს. გვაქვს შემოდის ეს შიშები. მასეთ მდგომარეობაში ადამიანი რო დატოვოთ, იცი თვითონ ვერ უვლის ამას. ამიტომ კითხვები დაუსვი, ალაპარაკი, ალაპარაკი. აი სიბნელე რა არის, შუქი რა არის, ვინ შექმნა ერთი, ვინ შექმნა მეორე. ხო, მერე ამას მიხვდება და ჩაეძინება, არ არის პრობლემა, შეეჩვევა ამას. რო გაიზრდება, მერე პირიქით სინათლეში აწუხებს და. ჩააქრობს. ეხლა ყველა ბავშვს ეშინია სიბნელის რო იცოდეთ. სანამ დაიძინებს, ვერ გავრკვევი ეს რა მდგომარეობა, რა არის სიბნელე. მეც მქონია ბავშვობაში მსგავსი სიტუაცია და კარგად მახსოვს აი ეგ მომენტი. ფილმებს რო უყურებდით და იყო რაღაც საშინელები ისინი, ხო, სიუჟეტები და პერსონაჟები. და მეც მქონდა ეგეთი ზუსტად იგივე და რო ჩავდიოდი სახლიდან დაბლა ღამე, მეშინოდა და მარტო ყოფნის ღამე ვერ გავდიოდი. და რატომ მეშინოდა, ესე იგი ღამე ადამიანი ხო ვერ ხედავს. არის სიბნელე, ვერ ხედავ და წარმოსახვა მქონდა, რომ ის რაღაცა ცოტა ესეთი საშინელი რაღაცა პიროვნება არსება, რომელიც ფილმში ვნახე, იყო შეიძლება იქ გარშემო, რომელიც ესე იგი მე ვერ ვხედავ, ვერ ვაკონტროლებ და არსებობს მისგან საფრთხე, რომ მე ასე ვთქვათ, ჩემ სიცოცხლეს დაემუქროს საფრთხე ან დასრულდეს ან ტკივილი მომაყენოს და აი ამ განცდებით ვიყავი შეშინებული და ვეძებდი სინათლეს ან ვიღაც მარტო რო ყოფილიყავ, ვიღაც ისეთ თუნდაც ძმას, დედას. და მქონდა დაახლოებით მე ერთი წელი თუ რაღაც ორი წელი მეშინოდა ხოლმე და მერე უფრო ესეთი რაღაც ცოდნით იმით, ავიმაღლე ცოტა ცოდნა და მერე გამიარა თორე მანამდე ზუსტად იგივე სინდრომი მქონდა მეც. არ არსებობს ადამიანი, ეგ არ ქონდეს გავლენის, ზოგი აკვირდება, ზოგი არ აკვირდება. ადამიანი და იღებს სათავეს გითხარით ბიბლიიდან. ჩვენც ბავშვობიდან მოდივართ, ეგზუპერის არ იყოს და ჩვენც რაღაცები გვაშინელებს, ზოგს ძაღლის ეშინია, ზოგს კატის, ზოგს ისე თუ უადგილო შიში აქვს და საგან წარმოდგენების ეშინია, ზოგს რაღაცა საგანი აშინებს, ზოგს მოვლენა აშინებს. და რომც არაფერი არ გაშინებდეს, წარმოდგენაც გაშინებს, აზრები მოდის ცოდე. ვთქვათ, ავად ხართ, ხო? ავადმყოფობა არ არის ისეთი საშიში, მაგრამ აზრები უსწრებს ამას და გადაიქცევა ეს და გადაიქცევა, აი ძალიან ისეთი რაღაცეებია რა, აი სენეკეს ერთ-ერთი აფორიზმი ხშირად მომიხმია მე, რომ ჩვენ გვაშინებს არა საგანი, არამედ წარმოდგენა საგანზე. ხო და მართლაც ტკივილი შეიძლება ისე არ გვაწუხებდეს, როგორც აზრი გაძლიერებს ტკივილს კიდე. ადამიანი ხო რთული ორგანიზმია. ერთ-ერთ ძალიან ბრწყინვალე მედიკოსმა, ძალიან ძლიერმა რა დასავლეთის, ამერიკელი არის თუ არ ვცდები. აი რა როგორც იტყვიან, აი ეს არის კაშკაშა ექიმი. ერთ-ერთ საუბარში ერთ პიროვნებას ეუბნება, ჩვენ იცი, აი არაფერი არ ვიცით ადამიანს, ძალიან ცოტა ვიცითო რა. აი ეს არის სწორი შეხედულება ადამიანს, ეს გაბლაჟდული ექიმი კი არ იყო. ადამიანის შესახებ ძალიან ცოტა ვიცით. იმიტომ რომ შენი შექმნილი ხო არ არის ადამიანი. ხო, ვინ შექმნა ადამიანი? ადამიანს არ შეუქმნია ადამიანი, არც მატერიას შეუქმნია. ამას უნდა ყავდეს გონიერი არსება და ამ გონიერი არსების შესახებ ადამიანები ცოტა გულგრილობას იჩენენ, ან არ უჯერებენ, ან არ უნდათ. ხო, მათ გონიათ იგი დამალულია. არა კაცო, იგი იმყოფება შენ უბრალოდ ვერ გამოვლინდება თავისი სიდიადეთ, ვერ გაუძლებ და ტყავი გაგძვრებათ, სანამ გარკვეულ ცოდვილ მდგომარეობაში მიმყოფებით. ერთ ჩვენ ერთ დღეს ყველას მოუწევს მასთან შეხვედრა. ხო, ყველა წარსული ადამიანები შეხვდებიან მაგას, ხო, რამდენი წავიდა ადამიანიდან მოყოლებული. ხო, რამდენმა ეპოქებმა გაიარა, რამდენი ეპოქი ცივილიზაცია იყო, ჩვენ არ ვცხოვრობდით. ხო, რა ძლიერი იმპერიები, ასურეთი, ბაბილონი, სპარსეთი, ათენი, რა ვიცი, რომელი ჩამოთვალოთ, ეგვიპტე, ბაბილონის ამ სამეფოები რა, იცით რა ცივილიზაციები იყო? არაფერი აღარ არის. ენები რამდენი იყო და დამწერლობა როგორ იყო ლორსმული. ეს სად იყო, როდის ჩვენ არ ვიყავით. ჩვენ ეხლა ვართ აი ამ საუკუნეში და გონია რომ აი ყველაფერი ეს არის, აუ, მიღწევებია და პიკია რა. ვინ გითხრათ ეგა? ასე ეგონათ საბჭოთა კავშირში, მაგალითად, როცა იდეოლოგებმა, კომუნისტურმა იდეოლოგიამ კომუნიზმი დასახა მიზნად და ადამიანები იდენტიფიცირებას ახდენდნენ ამ იდეოლოგიასთან და ელოდებოდნენ გაბწყინებას, ყველა კარგად იქნებოდა. აი 5 წუთი ცოტა დარჩა, აჰა და აი ახლა შევალთ კომუნიზმში. ამ დროს ჩამოინგრა ყველაფერი და მაღაზიიდან ყველაფერი გაქრა. დაბნელდა ყველაფერი რა. აღარ იცოდა არავინ რა ხდება ეს, როგორ ერთ-ერთ პასტორს მე მგონი რუსეთში იყო. მაშინ სთხოვეს რუსულმა ტელევიზიამ, რომ ასეთ ვითარება რო შეიქმნა 91 წელია რუსეთში, ყველგან ერთი და იგივე მდგომარეობა არის და ხალხი დაბნეულია. იქნებ რამე მიმართოთო რა ადამიანებსო ტელევიზიიდანო და მაგან მოძებნა შესაბამისი თავი, ბიბლიიდან და ეს თავი არის მეორე პარალიპომენონის მეშვიდე თავის თვალსთები მეთხუთმეტე მუხლი. აი ეს მოამზადა მაგან და რო დაილაპარაკა ის ტელევიზიაში ეგ არ გაუშვეს. უცნაურია ესე რა. აბა ეხლა წავიკითხოთ მეორე პარალიპომენონის მეშვიდე თავის მეთხუთმეტე მუხლი. ნახეთ რა კაი რამე წერია და რა აქტუალურია. აბა ნახეთ რა კარგი არის მეორე ნეშტთა, ქართულად ნეშტთა, ბერძნულად პარალიპომენონი. ჩავიკითხოთ აბა თავი, აბა წავიკითხოთ. რა კარგი ადგილებია. ამით უფალი გამოეცხადა სოლომონს და უთხრა: შევისმინე შენი ლოცვა და ავირჩიე ეს ადგილი მსხვერპლის შესაწირ სახლად. ნუ დავახშობ ცას, რომ აღარ იწვიმოს, ან კალიას უბრძანებ ქვეყნის გადაჭმას, ან შავ ჭირს მოუვლენ ჩემ ხალხს, ჩემი ხალხი, რომელიც ჩემი სახელით იწოდება, ქედს მოიდრექს, ილოცებს ჩემ სახეს მოძებნის და შემობრუნდება თავისი ბოროტი გზიდან, მაშინ მოусმენ ზეციდან, ცოდვას მიუტევებ, აი ეგ გამკურნავ მათ მიწას. აი ეს მუხლები. ნახეთ. აი ეს როგორ აქტუალურია დღეს ჩვენთვის რა, საქართველოსთვის რა. ნახეთ, ჩაწერილია ყველაფერი კარგი და ყურადღებას არავინ არ აქცევს, იცით? არავინ არ აქცევს ყურადღებას. ნახეთ რა სიტყვებია, გაიმეორებთ რა, თუ გინდათ თქვენ თვითონ წაიკითხეთ. ხო, აი ისეთ ჟამთა ვითარებაში, რომელიც უკვე კოლაფსს მოყვა და მოდის ადამიანთან ტიპი და აი ეს, აი აქედან არჩე, გარკვეული ქადაგება, ხო? არ გაუშვეს ტელევიზიით. და დალოცვილო რა, ვინა ხართ, რა ქვეყანაა ეს, საქართველოც მაგიჟებს რა. ბიჭო, ეს რო ჩაიწერა, მიაქციეთ რა ყურადღება, რას იძახის ღმერთი? ეს ხო ღმერთი იძახის ამას. ხო? აი წაიკითხეთ ბოლო, ისევ აი გოჩა ბატონო, აი ბოლო ორი მუხლი, რო სადაც გაჩერდე, ისევ ზემოთ ადე. თუ დავახშობ ცას, რომ აღარ იწვიმოს, ან კალიას უბრძანებ ქვეყნის გადაჭმას, ან შავ ჭირს მოუვლენ ჩემ ხალხს და ჩემი ხალხი, რომელიც ჩემი სახელით იწოდება, ქედს მოიდრექს, ილოცებს, ჩემ სახეს მოძებნის და შემობრუნდება თავისი ბოროტი გზიდან, მაშინ მოусმენ ზეციდან, ცოდვას მიუტევებ და გამკურნავ მათ მიწას, თვალი გახელილი მექნება და ყურადღებით მოусვენ ამ ადგილზე აღვლენილ ლოცვას. ეს რო თარგმნოთ თანამედროვე ქართულით ესეთია. ისეთ პირობებში, როცა უკვე ქვეყანას აქვს ჭირი, ნახეთ, მოვლენილი არის ჭირი, მთელი რიგე კოლაფსი მოხდა რაღაცა და აი იმიტომ რომ ადამიანმა მიაპყროს ღმერთს ეს თვალი გული და როგორც კი მაგას მოუხმობს, ნახეთ, ეს შეჩერდება. საქართველო ამას აკეთებს? რო გაავსეთ ეს ხარახურამღვდლებით ქართველი რაღაცა ტერიტორია და არიან ეს ფოფოდიამღვდლები დადიან და ერთმანეთშიდაც ჩხუბი აქვს და ვერ ინაწილებენ ვერავის. იქით დოროთე არის დაპირისპირებული, დოროთე დარკა ახლა რუსთაველის პროსპექტზე და ეს კაცი საერთოდ ქრისტიანობის გაგებაში არ არის. მან რო ქრისტიანობა იცოდეს, შერცხვება გაიხდის ამ კაბას, გაიკრიჭავს იმას და რა შუაში არ რწმენა ქონდეს. რა თუნდა ამას არქიმანდრიტი. სად არის ახლა არქიმანდრიტი იმაში, ახალ აღთქმაში არქიმანდრიტები სად არიან? პავლე არქიმანდრიტი იყო? სად არის ეს ბერობა, სად არის ეს ღობე რო შემოავლე ამას და ეს რაღაცა ღობე შემოგვღობილი, შენ ხარ ამის რაღაცა შეყრილი ადამიანების უფროსი. აი ეს სირცხვილი არ არის ხალხო და რა პატივით ექცეოდნენ, იცი, რუსთავი ეს ზურაბიანი რო არის კიდე რა, ის გოგონა. აი ისეთი პატივით უყურებს დოროთე რაღაცა ყურაშვილს, რომ აი ამათ მხარეზე დადგა, იცი და აი ესეც ანტირუსულში მიზის ეხლა რა. ამ დროს მთელი საპატრიარქო ეს რუსეთის მეხუთე კოლონა არის. კარგით ეხლა ნამეტანია უკვე რა, ნამეტანია ხალხნო ესა. კრეხილობთ, ერი მკრეხილობს ხალხნო და არ გამოგელევათ ჭირი, არა, მანდ ეგ წერია. ხო, ტრაბახობთ ყველაფრით და არასოდეს არ იკვეხნით იმით, რომ ღმერთს იცნობთ. ეს იცით სად წერია? ჩვენ ბევრჯერ მოვიყვანეთ ეს ადგილი. აბა ესეც წავიკითხოთ, გავახსენოთ ხალხს, გოჩა ბატონო. იერემიას მეცხრე თავის 23 მუხლი. ასე ამბობს უფალი: ნუ დაიქადებს ბრძენი თავისი სიბრძნით, ძლიერი თავისი ძალით და მდიდარი თავისი სიმდიდრით. ეს ინტერესი უნდა გქონდეს ყველას, როცა სიტყვა შემოდის, არ უნდა თქვათ თუ მნიშვნელობა არ გესმით. და როცა გაიაზრებთ ამას, უკვე საკუთარ სამყაროში თქვენ სიტყვებს გამყარებული მნიშვნელობა აქვთ და აღარ დაუწყებთ ძებნას, უკვე იცით რა, როგორ გამოიყენოთ სიტყვა მოვლენისა და საგნის აღსაწერად. უნდა გაიმდიდროთ სიტყვები. აბა რა, მშობლიური ენა, თქვენ გონიათ ქართველებმა, ქართველი რო ხართ, ქართული ენა იცით? რა ვოკაბულარი. მარაგი ქართული ენისა, იცით რამდენიც ცოტა აქვს და ვიმიტომ ვერ ლაპარაკობენ და მერე ემოციით იგინებიან, ილანძღებიან. აღარ ყოფნით სიტყვები. სინონიმები არ იციან, ომონიმები არ იციან, იდიომები არ იციან, მეტაფორები არ იციან. და ეს არ ეხლა მარტო ქართველი ხარ, ეგრე კი არა, სისხლით ქართველი ვარ იტყვა. სისხლით არა, იმით აღარ კიდე ქართველი რა. რო კითხო განათლებულია ერი. რაღაცა ბროშურებს წაიკითხავენ და ყველა ერთმანეთს ეჯიბება. აი ორი წიგნი არა გაქვს წაკითხული, რა წაკითხული, ადამიანს არაფერი არ ქონდა. მაგრამ ვერც ერთი აკადემიკოსი ვერ შეეჯიბრებოდა მაგას. აბრამს ქონდა რამე წიგნები წაკითხული, ჩვენ რო გვაქვს? რაღაცა იტყვით ხოლმე რა, რაუდენობას რა მნიშვნელობა აქვს? ერთი არის აგერ ბიბლია, აი ეს რო იცოდეს კაცმა მთელი ცხოვრება, საერთოდ აღარ გინდათ არაფრის წაკითხვა. ჩამოაყალიბებს თქვენ გონებას, აზროვნებას და იმ დაკარგული აზროვნება, რომელიც მკვდარია და ინფორმაციით არის სავსე. ან ერთი ინფორმაცია შედის, მერე მეორე შემოდის, ის გავარდება, მესამე შემოდის და დავდივართ მუარული ინფორმატორები. აზროვნება ნოლია. იმიტომ არის წინ და უკან რო ატარებენ ამ ჯოქს რა, ვიღაცის სულელი დაგიძახებს, გავარდები. ახლა მეორე სულელი მოვა, ახლა იმას აგარჩევინებს. ან ეს არის რა ტრაგიკულია ხო ეს? ხო, ეს ადგილები დაიმახსოვრეთ, რაც გითხარით რა, იერემიასთანაც. ასევე ნეშთა წიგნი რო არის და მამა ეხლა მეფეთა წიგნებში ეს მესამე მეფეთაში არის, მერვე თავი არის ლოცვა სოლომონისა და ეს კიდე ნეშთა წიგნი არის პარალიპომენი არის, რაც გამოტოვებულია, რაც გამოტოვებული უფრო სწორად ის ადამიანური იმით არის დანახული მეფეთა წიგნები თვალით და ეს ღმერთის თვალით არის დანახული. და ერთმანეთს ავსებენ. ეს ხო არ გონიათ ის მართლა არის დამატებები და გამოტოვებული შევავსეთ. ამიტომ მან ბევრი ძირითადად იუდას შტოს აქვს დათმობილი დრო სოლომონისა და დავითის ისტორია და პირველ იმაში საულის. ნეშთა წიგნი. ერთობ საინტერესო წიგნია რო იცოდეთ და პარალელებზე უნდა ერთად კითხულობდეთ როგორც მეფეთა წიგნებს, ასევე გადაფურცლოთ და მერე ნეშთა წიგნიც წავიკითხოთ. და კარგი ადგილები უნდა დავიმახსოვროთ და დავხაზოთ, იმიტომ რომ ეს ჩვენ გონებას სრულყოფს და აზროვნების ფორმირება ხდება საღვთო წელზე დაყრდნობით. თუ დააკვირდებით, ვინც ბიბლიას ხშირად კითხულობს, რომელიმე ეს მეცნიერი იქნება თუ რომელიმე სხვა, ის ყველაზე მაგარი მეცნიერია. ხო, მე წამიკითხია, უფრო სწორად პიროვნებები გამცნობია მე ინტერნეტის მეშვეობით და წიგნების მეშვეობით, რომ ყველაზე კარგად ის აზროვნებდა თავის საგანში, ბიბლიასთან რო კარგად იყო. და ვინც ბიბლიას არ იცნობდა, ისე იყო მეცნიერი, იყო ხისტი, მშრალი და ათეისტი რა. ეს ძალიან ისეთი ის იყო, მოკლედ შეიძლება მისი გამოჭერა კითხვა, იმას ვერ გამოიჭერდი. ღვთისნიერია ბიბლია იცის და ამავე დროს მაგარი მეცნიერია თავის დარგში, ფიზიკა იქნება თუ ქიმია თუ ბიოლოგია. ასე რომ ეს მაგარი რამე არის, რო იცოდეთ. თქვენი აზროვნებისთვის ამ წიგნს ვარი არ უთხრათ. ეს ახდენს ფორმირებას, თქვენ გონიათ არა? აბა დააკვირდით, ხშირად წაიკითხეთ. წაიკითხეთ და იაზროვნეთ. აი დაფიქრდით. ხო, გაიაზრეთ. არ გადაახდეთ ერთი გვერდი და მეორე. ნათელაშვილივით აგერ-იგერ სადღაც ვიღაცა განაგონი არ მოიგონოთ. იმ კაცს რომ ეთქვა რომ სად წერია ეგ მეთქვი, ეგ მეტყოდა, ის დააფჩენდა და ეხლა ეგრე რო იძახი ეგრე ხალხი ლენინის ციტატებითაც თავის ციტატებს ლენინად ასახებდნენ საბჭოთა კავშირში. ბიბლიაში წერია, ვითომ ხარ ჯერ ერთი საქართველოს მორწმუნეთა სივრცეში ბიბლია ავტორიტეტი არ არის. მანდ მღვდელია ავტორიტეტი და წმინდა მამები. ბიბლია არანაირად ავტორიტეტი არ არის საქართველოში რო იცოდეთ. და ამ ნათელაშვილს რატომ მოყავს მე ვერ გამიგე რა. ხო, ბიბლიაში წერია. აი მოსე იმიდან გამოდიოდა ეგვიპტედან და რაღაცა ზღაპრები წაიკითხავენ. და გამახვილე ყურადღება, შენი გონება შეცვალა? რო არ ეტყობა ნათელაშვილს რომ ბიბლიის კითხვით ამისი აზროვნება რა, ამას რო ბიბლია კარგად სცოდნოდა, ან იცოდეს, ან წაიკითხოს, ან რაღაცა, იცით რა კაი პოლიტიკოსი იქნება? ყოველ შემთხვევაში მისი ლოგიკა იქნება ძალიან ძლიერი. ეს არის რაღაცა იმ ჭორბიუროს ვარიანტში არის და ამას ის ავიწყდება, რომ თუ ესე გააგრძელებს ბატონი შალვა ნათელაშვილი, ამას მე უწინასწარმეტყველებ ძალიან ცუდ დასასრულს. ამას ავიწყდება ვისთან აქვს საქმე, რო ზის და გონი ეხლა რომ აი ესე ყოველთვის შერჩება ეს ამ ბიძინას ლანძღვა გინება, მთლიანად ეს იმახსოვრებს ბიძინა ამას. ეს იცით როგორი კაცია? არასოდეს არ გაგიცინებს პირში. გაგიღიმებს, მაგრამ ორი წლის მერე შხამად ამოგატენს. თხილად იყავით მაგ კაცთან რო იცოდეთ. ეგ ეგეთი ფსიქოტიპი არის, რაცაც მე რო შემოვიდა რო აკვირდები და არაფერი მისი ინტერვიუ არ გამიმტოვებია.. ანუ უსმენ მაგ ტიპს. მომისმენია. ისე სხვებს არ უჯერებ. აი თვითონ მის ლაპარაკს უსმენ. ხო ილაპარაკა? ხო, რო დაწყებული როდის 2012, 13, აი 20 და 20-30 ტელევიზია 9 რო გახსნა და იქ რო ინტერვიუ მისცა, იქ რო არჩილ გამზადია დანიშნა. იქიდან მოყოლებული ამ კაცს ინტერვიუ რო მისცა იან ანთაძეს. იმა უსმენ. მერე იქ დაჯდა მე პოზიტივისთან, აქუსთან. ეგენი ყველაფერი მახსოვს მე. რას იძახდა ღარიბაშვილიძე. ეს სხვანაირი ტიპია რა, არასოდეს ეს ტიპი, აი რო ხო არის მტირი დაგინებს, ეს შენ გაგიცინებს. არ დაგიწყებს არაფერს, გაგიღიმებს, გაგიცინებს და რომ არ ელოდები, აი ორი წლის მერე დაგატყდება თავზე. ასე რომ ნათელაშვილი რო ახლა იგინება და ლანძღავს და თათხავს და თხრის თავიდან ბოლომდე და რას არ უწოდებს თავის პოდკასტებში თუ რაღაც ინტერნეტში, გონიათ ამას ბიძინა არ გაუხსენებს? აი დაიმახსოვრეთ შენ ეს. ხო. ახლა ამას ეს თავზე გაუვიდა და მიდის არის ერთ იმაში ვითომ ვაჟკაცობს, მაგარი ვაჟკაცი არის. ამ დროს ამის ვაჟკაცობა ვიცით რა იყო ამის, რო დაიმალა სააკაშვილის დროს და გამო სოროდან ერთი ამ არ დაგიჭერ ვისათ უნდიხარო. გამწარებული რო გავარდა სადღაც დაიმალა და რომელიღაც საელჩოში შევარდნას აპირებდა. აი ეს ნათელაშვილი. ეხლა რამ გააგულადა ეხლა რა გონიათ ეს გულადია? არა, გამორიცხულია. ის ყველმილე როა უცხოეთში, გონიათ გულადია? იმას საქართველოში ჩამოსulis ეშინია არ დაიჭირონ და მე ვერ გავიგე რატო უნდა დაიჭირონ. აი რას აკეთებს ეგ არაფერს არ წარმოადგენს. მაგრამ იმდენს აგინებს ქოცებს, ბიძინას, ვერ გაიგებ ვისი, ყველას აგინებს. და ამ დროს კაცი ქოცებს აგინებ, ეს მთავრობა არ მოგწონს და ამ მთავრობას ვინც ეწინააღმდეგება, იმას რატო აგინებ მე ვერ გავიგე. იგივე ვახო სანაია ამ მთავრობის მოწინააღმდეგე დაჭერილი 6 დღე ციხეში და ეს კიდე ქუჩაში გდია ბომჟობს საფრანგეთში. მითხარით რომელი უფრო ვაჟკაცია და მამაცი? ვახო სანაია თუ ეს დეგენერატი იქ რო საფრანგეთში ტყიდან რო ლაპარაკობს, ტყის კაცი. და აი ესეთი მხდალი ხალხის მე არაფერი არ მჯერა. თან მართლმადიდებელი რა გინდა საფრანგეთში? ქართველიც რა გინდა საფრანგეთში? რისთვის რას აკეთებ? არც მუშაობ, არაფერს არ აკეთებ. ერთობი ინტერნეტი ეხლა წადი და ქუთაისში იგი გაართე ქუთაისელები. ხო, რაღაცა პროვინციული ლაპარაკი, რაღაცა წესიერად ქართულ სალიტერატურო ენას არ აფლობს ეს კაცი რა. ამას რა უნდა მოусმინო რა, რაღაცა კუთხური ლექსიკონი სტალინელი და ზვიადისტი და ქართველობს და არის უსაქმური. ხო და იქ კიდე ხალხი თავს იკლავენ იქა აქციაზე, იჭერენ 6-6, 5-5, ერთ-ერთი წლით და მითხარით, ვინ უფრო მამაცი არის? ვინ უფრო არის ქვეყნისთვის რამეს რო აკეთებს თუ აკეთებს? და ამის დასაცინი ვინ არის ამ დამპალი კაცის ხო? შიშარა ესა. გადი და დამიმტკიცე რომ მაგარი ტიპი ხარ. აი ესე ეგრევე იქ მოტყდა იქიდან რა და იქიდან აგინებს ქოცებს და იმას და რა ვაჟკაცობს რა ბიჭი რა. და თან აუგრძნობს აქციას დიდი ქართველთა გაერთიანება. რა იყო მერე იქ 100 კაცი მიკენკილდა იქა. და ზვიადის აღორძინება უნდათ ამ იმებს ხო, ამ სულელებს რა უნდა გამიკეთონ რო? აი რა უნდა გამიკეთოს დიდმა ქართულმა გაერთიანებამ? რა თოხებს გალესავენ და ყანას გათოხნიან თუ რა უნდა გააკეთონ აგ რა? ყანა მიატოვა ამ ყველმილემ თოხი და გავიდა ტყეში არის წამოკოტრიალებული იქ ვიღაცასთან და ერთობა. აი ესეთი ხალხი სანამ არის ქვეყანა არ გაიხარებს. თან ცინიკოსობს იქა და არის დებილი თავიდან ბოლომდე რა. აი მაინც გონება მაინც გამოეცვალოს. რა გინდა უკუტა უცხოეთში? ქართველს რა უნდა უცხოეთში? ქართველი უნდა იყოს საქართველოში. ცნობიერება ქართველით. ცნობიერება. ვინმე აი ხო გიღებს ის ხალხი. წადი რა იმ ქუთაისში, ჩაუდექ იმაში, პარტია შექმენი და რა გააკეთე რამე. რა ქუჩიდან ახარ იქიდან პარიზის რაღაცა ტყიდან ამხნევებ იმას ჭაბუკაშვილს და გიორხელიძეს აქ ბერაღ ხალხს. აი ესეთი არის ქართველი რა. არაფრის მაქნესი და ის დაცინა იმას. ხო დაიჭირეს. ღარიბაშვილს დასდევენ. ღარიბაშვილს დასდევენ? ინტერნეტში ადგება, ჩაიხედავს რაღაცებს და ზღაპრებს უყვება ქუთაისში დარჩენილ რაღაცა ბოთე ხალხს. ან იქით მიმოფანტულ ამისავით ბოთე ხალხს. ამ დებილს რა უნდა უსმინო? ქვეყანა წიგნებია თქვენ დალოცვილო. ამ შტერს უსმენთ. მსოფლიოში იმდენი წიგნებია, მეტი რო არ შეიძლება. დაჯექით რა მე წაიკითხეთ რა. ამ დებილმა რა უნდა გითხრათ ხო? ინტერნეტიდან ინფორმაციას ხანდახან ჭორებს ავრცელებს. ჭორი არ არის ის რომ კეზერაშვილი მაფინანსებს მეო, ჰა? ნეტა მაფინანსებდეს, ამ დამპალსაც გაუზიარებდი ფულს.. კეზერაშვილი რატო დამაფინანსებს? საერთოდ კეზერაშვილი ჩემი აზროვნებას მიიღებს, როგორ ფიქრობთ, ერთ დაფიქრდით რა. ან ვინ მიიღებს ჩემ აზროვნებას? ამ დამპალმა არ მიიღო რომ მოვიწვიეთ აქა, ხო? და ეუხერხულება ჩემთან ასოცირება ამ დეგენერატს ამას. და ეგ კიდევ ვითომ წაიჯერომა რა, რომ რაღაც ეს მეგობარი დაიჭირეს ახლა მეგობარი. ხო, ერთი ვახოს კითხე, იმას უნდა ჩემი მეგობრობა? კითხე აბა, მე არა მაქვს პრობლემა, გუშინდელვით. მე არა მაქვს პრობლემა. ჩემთვის მე ვთვლი მეგობრად ვახოს. ის მთველი ის მე მეგობრად. ამ ყველმილესაც ჩავთვლი მეგობრად, ეგ პრობლემა მე არაფერი არ არის გადაუჭრელი არაფერი. ეგ ჩამთვლის მე მეგობრად, ეს დამპალი? რა ტიპები არიან ისე ქართველები რა? და ვახოსთან შედარებით ეს არა კაცი არის და იმას კაცი ბოლო კაციაშვილები ყავს ცოლი ყავს. ამას კიდე აი დაბერდა კაცი შნუ არა ანანიზმში ეს დებილი ესა რა. მიხედე კუტა საქმეს წადე იქა ქალებს ეგერ მონაზვნად ერეკებიან წადე ვინმე ქალი გააბედნიერე თოხი გალესე და პატარა ყანაში შენი პატრიოტული რაღაც გამოვლენებები იქ ჩაატარე. ის პატრიოტული იქ აი საფრანგეთის ტყიდან ქართველობა ეს ცოტა სასაცილოდ აჟღერს. თორე აგერ 40 წელს მიაღწია უკვე და ერთი ხუთი წელი და მერე უკვე კლიმაქსი დაეწყება და მოუჯდას, ეგ ქვევის როლას დაიწყებს მაგა. ეს ვახოს დარსენის ეს დებილი ესატო ეს კაცურად მაინც მივიდა იქა და აი პროტესტის ახალგაზრდა დააჭერინა თავი 6 დღით რა. კაცურად მაინც მოიქცა. ეს ბოთე კიდე იმდენად ის არის ქვეშ გასვრილა. ქვეშ გასვრილა ტიპი არის. დგას იქიდან და ვაჟკაცობს რა. ბიჭი სტალინ ჩემ მუხს ეწევა. სტალინელი მყავს დებილი ესა. გიორგი დღეს რა ვითარება იყო? გადაკეტეს თუ ის გაინტერესებთ პროტესტი. გადაკეტვისთვის დაიჭირეს ვინმე? ერთი პიროვნება დაიჭირეს დღეს, მაგრამ დღევანდელ ღამეზე ჯერ არ დაუჭერიათ, იმიტომ რომ იცი როგორ იჭერენ? იქვე კი არ აკავებენ. ხო იქნებიან ეს გადაკეტვაზე და აკვირდებიან ან პირბადე თუ აღმოგაჩნდება ან კამერა თუ დაგაფიქსირებს, მერე სახლში იჭერენ და მოინიშნავენ გვარებს და მერე იჭერენ. აჰა, ესე იგი გიორგი, გადაკეტვაზე იჭერენ თუ იქ რო არიან აქციაზე რო ვიყო მაგალითად არ გადავკეტე და ვარ. ვის ეხება ეს დაჭერა? ასე იგი გადაკეტვაზე არის როგორ იცი, თუ ცოტა ხალხია და გადაკეტავ, განაძრახ, ასე იგი შენი რაოდენობა არ უზრუნველყოფს იმას, რომ გზა გადაიკეტოს, აი ამ შემთხვევაში დაგიჭერენ და თუ ბევრნი ხართ, არ დაგიჭერენ და აქციაზე რო დგეხარ, პირბადე და კიდე რაღაცა იყო დამატებით და ხო, პირბადე და კიდე დაუმორჩილებლობაზე შემოიღეს ეს პატიმრობები. იცი გიორგი, არის რაღაცა გაურკვეველი კანონი არის. თუ კანონი როგორი არის, მე ვერ გავიგე ახლა. არ კრძალავს ესე იგი აქციას. ერთ შემთხვევაში თუ გავიყვანე 10,000 კაცი და გადავკეტე, ესე იგი არ არის პრობლემა. თუ 10 კაცი გავიყვანე და გადავკეტე, პრობლემა ყოფილა. ეხლა 10 კაცით რატო უნდა გადავკეტო? რა ვიცი, 5 კაცი თუ გავალ, ეხლა რატო უნდა გადავკეტო? ეს ვერა ვარ ესე იგი დალაგებული, ხო? ესე იგი, აქციას დასაშლელად არის ეს კანონი თუ აქციის რაღაცა გასამყარებლად. ვერაფრით ვერ გავიგე რა ეგა რა. რა არის ეს? აი, აქცია მაინც მიდის. გრძელდება 50-იანია, 100-იანია თუ 30-იანია, აქცია ხო არის? და მათ ხო მაინც გარკვეული რაღაც ანტისანიტარიაც არის. აი ეს აილაგამოს კანონით თუ კანონი არეგულირებს აქციას. და რაღაცა წესებია. ამ შემთხვევაში ამ დროს გადაიკეტოს, ამდენი და ამდენი ხალხი იქნება გადავკეტოთ, თუ 10 იქნება არ გადავკეტოთ. ეხლა ორი კაცი რატო გადაკეტავს მაგას? ეგეც არ მესმის. ეგ უკვე არის ხულიგანობა. არის შემთხვევები, ბევრი შემთხვევები ყოფილა, რომ ასე იგი, როდესაც ხო აქვთ ეხლა ეს როცა შეტაკებები ხდება, ესე ზიანდებიან აქციის მონაწილეები, რაღაცა პრობლემებიც ხო ექნებათ ეხლა შიდა პრობლემები მაგათ და არის დღეები იყო, რომ რაოდენობა არ იყო ბევრი, შესაბამისი იმდენი, რომ ეს გზა აეთვისებინათ მთლიანად და ეს მცირე რაოდენობა სრულად შესაძლებელია რუსთაველის გამზირზე, პარლამენტის წინ არის ადგილი, ან გზის გარდა, იქ ჩვეულებრივ დაეტევიან, მაგრამ მათი მიზანია, რომ ესე რაღაცა ისა ეს აი რომ უნდა გადაიკეტოს ესეთი დავალება აქვთ, რომ ის პარლამენტის წინ კი არა რაღაც ტროტუარზე შევიკრიბოთ, არა რაღაცა ესე იგი შევქნათ პრობლემები, რაღაცა იყოს ესეთი რაღაცა ზეწოლა მთავრობაზე, რომ აი გზა გადაკეტილია და ხალხმა ეს იცოდეს რა. და ამასთვის იბრძვიან და რო არ ყოფნიდათ ეს რაოდენობა იმას რა ქვია ამ აქციის მონაწილეებს, გადმოდიოდნენ სპეციალურად იმაზე რა ქვია ქუჩა და გაიშლებოდნენ ერთი კაცი აქ, მეორე კაცი 20 მეტრის იქით, მესამე კაცი კიდე 20 მეტრის იქით და ესე ცდილობდნენ რომ გადაეკეტათ გზა რა და ამიტომ შემოიღეს ეს კანონი. ხო, ესე იგი როგორც ვატყობ, თუ მოწესრიგებული აქცია იქნება, პრობლემა არ არის. იყავი და იჯექი მანდა თუ გინდა, ხო? ესე გავიგო? არ გადავკეტავ გზას და ვიქნებით ისე რა, იქ პროტესტის რა მე რამდენი მე-400 დღეა თუ მე-500. ესე იგი სულ უნდა იყოს ეგ პროტესტი? აკი არ იქნებაო აქციონერებიო ამ კანონის თანახმად და იქ აღარავინ აღარ ხო გადიან მაინც? აგერ აი მღვდელიც იყო ყურაშვილიც იქ იჯდა, ის რატო არ დაიჭირეს? აქციაზე რა უნდა მღვდელს, რატო არ დაიჭირეს? დააჯარიმონ. ის ფინელი ხო დააჯარიმეს. საგარეო საქმეთა მინისტრი რო იყო და ეუთოს თავმჯდომარე პარალელზე, ხო ის ფინელი. აი მღვდელი დოროთე ყურაშვილი რატო არ დააჯარიმეს? აი იქ რო ზის და გარკვეულ სტიმულს, ან კიდე იმ ახალგაზრდა ლიბერალებს რა უნდათ ამ მღვდელთან? აი ეგ არის ჩვენი უბედურება. გაარკვიონ რა. ლიბერალებს რა უნდათ აი ამ მღვდელთან რა საქმე აქვს ლიბერალს? რა გინდათ ეს მღვდელი მანდა? რომელიც საპატრიარქოსთან პრობლემა აქვს და საპატრიარქოს გარეთ მოტეხეს ეგა და ვერ რაღაცას ეგეც პროტესტანტობს იქ და ამიტომ უფრო უპირისპირდება ვთქვათ სამღვდელოებასაც და თავისი რაღაცა პიროვნების დამკვიდრება უნდა. აი დოროთე ყურაშვილი ამ ბოლო დროს რატო წამოწიეს, ვინ არის ეს, რას წარმოადგენს? ქრისტიანი, რაც შეეხება ქრისტიანობას, არც ერთი მღვდელი არ არის ქრისტიანი, იმიტომ რომ წინააღმდეგობა იყო ქრისტიანი და მღვდელი, ეს არის წინა, ეს არის როგორ გითხრათ, ხის რკინა. ქრისტიანი მღვდელი არასოდეს არ იქნება, იმიტომ რომ მღვდელი ნიშნავს გამწმენდელს. და ეგ ფუნქცია მკრეხელობა არის, ლევიტელებს ჰქონდათ ეგ ფუნქცია ვიდრე ქრისტემდე. ქრისტე უკვე როცა გამოისყიდა ცოდვა, თვითონ გახდა მღვდელმთავარი მელქისედეკის წესით. ებრაელთა წერილი ამაზეა მთელი 13 თავი ქრისტეზე. ამები ესენი არაფერს არ კითხულობენ. ამიტომ ეს დოროთე მღვდელი რო არის, როგორ შეიძლება იყოს ქრისტიანი? ეს ხო მკრეხელობაა. მორწმუნე იყავი, მაგრამ მღვდელი რატო ხარ? სტატუსი რატო გაქვს? რატო ხარ არქიმანდრიტი? ვინ მოგცა ეს სტატუსი? რას წარმოადგენ? რა სოციალური სტატუსი არის ეგა და რა პროფესია არის გამაგებინე ერთი? არა რა, ჩვენი ქართველები ძალიან ყრუები არიან ამ საკითხთან მიმართებაში. მაგიტომ იტანჯებით, მაგიტომ. მაგიტომ იქნებით მაგ დღეში, როგორც შემთხვევით კი არ წაგაკითხეთ მეორე ნეშითა წიგნის მეშვიდე თავის აი ეს მუხლები მეთუთხმეტეს ჩათვლით. შემთხვევით კი არ წაგაკითხეთ. ნახეთ რა მდგომარეობაა საქართველოში. საქართველოში მთავრობა კი არ არის, რომელიც არის კანონიერი, კანონმორჩილი და თვალყურს ადევნებს ორგანიზაცია გაუწიოს მოსახლეობის მთელ სოციალურ და ეკონომიკურ ინფრასტრუქტურას. ეს მთავრობა კი, ეს არის ბანდა, ყაჩაღები. ქონება დაიტაცეს, გადაინაწილეს და ვერ გაუყვიათ ერთმანეთს და არიან უპირისპირდებიან. ეს არის კრიმინალური გაერთიანება. მართლა ეგრეა, კრიმინალური ბანდა არის ეს. მოტივირებული ფულის შოვნით, რაც შეიძლება მეტი სიმდიდრე და ძალიან ბევრს ამბებს გარეთ აქვთ ძალიან ბევრი ქონება. გარეთ აქვთ, გარეთ, ოჯახის წევრებიც გარეთ არიან, მოქალაქეები არიან. ეს არის ბანდა, ბანდა, არ არის ეგ მთავრობა, არა. და როდის იქნება, რომ საქართველოს მართლა რჩეული მთავრობა ეყოლება ორგანიზატორი და მოსახლეობა დააფინანსებს და კმაყოფილი იქნება იმ ხელფასით და დასჯერდება, რომელიც განწესებულია გადასახადების აკრების შემდეგ. ეხლა გადახედეთ, ყველა მილიონერია. ესე იგი, 40, მე რაც ვიცი, 45 მილიონერია, ეს დეპუტატი. მილიონერია. მე არ ვიცი, ერთია, ორია თუ, მაგრამ ნამდვილად ესია. ხო? და აი ეს რა არის, გამაგებინებთ, ესე იგი რა, ოლიგარქების ხროვა არის მან და ბიზნესები აქვთ ყველას, წილებში ზიან, აქეთ სამღვდელოებაა გადანაწილებული ქონებაში და ეს კაცო უბედურების მომასწავლებელი არ არის? და ამიტომ აი რა დღეში ხართ, ვერ ხედავთ?. აი რატომ არის აქტუალური ის შესაბამისი თავი ბიბლიიდან, ნეშტთა მეორე მეშვიდე თავი. შემთხვევით კერძა წააგიკითხეთ, აბა კიდეც წაიკითხეთ, ჩაუჯექით. ქვეყანა კატასტროფისკენ მიდის და ამას გამობრუნება იმ შემთხვევაში შეიძლება, თუ აი გაითვალისწინებთ იქ იმ სიტყვებს, რაც მანდ ჩაწერილი არის ღმერთი რო სოლომონს ელაპარაკება. ხო, მოხვალთ ჩემთან, მე უკან წავიღებ ყველაფერი. არ მოხვალთ, დაგექცევათ ყველაფერი თავზე. და აგერ ნახეთ, დამსჯელი ბანდა არის სათავეში. როგორც სოლომონის შემდგომ რო გაიყო სახელმწიფო ორად, მისი შვილის სახით ბანდა და კრიმინალები მოვიდნენ და ხალხი დახარკეს და 10 შტო მოშორდა მაგას ორად გაიყო სახელმწიფო. ეს მოუვიდათ, ნახეთ, აი სოლომონის შვილს და ესენი ვინ არიან? აი ნახევარზე მეტი ყაჩაღები არიან მანდა რა. ჯერ კომუნისტების დანატოვარი ბანდიტები არიან ეს შვილები რა. გონიათ რა, კობახიძე არის ხა წმინდა სულის? ღარიბაშვილს რომ მიახტნენ და ლილუაშვილს და იმებს, მათ რა, ისინი წმინდა სულების არიან? ეგ კი არა, ალეკო ელისაშვილი რო გახდა დეპუტატი, იმანაც ბიზნესებში გაყო თავი და ძმაა და ვიღაცები გაჩითა მამები და იქ გონიათ რა იქ შარვალგამოხეულია? ალეკო ელისაშვილი. და იულიანე ხაინდრელა, როგორც კი 2012-ში რესპუბლიკელები შეათრია ბიძინამ, ეგ არის აი ამ ხაინდრევას, ამ დებილი ხაინდრევა რო არის კიდე, გოგა ხაინდრევა, იმის ძმა იულიანე ხაინდრევა რა, ის რო არის ცოტა ენას უკიდებს, ლალიზმით რო არის, ხო, ლეებს რო იძახის. ის პირველი რაც გააკეთა, რემონტები დაიწყო, როგორც კი დეპუტატი გახდა სახლში. ესეთია ქართველის ბუნება, ესეთია. კავკასიელის, აი მატერია რა, აქანა უნდა იყიდეს. არც გასვენებული ჯაჭვლიანი მსახიობი, როგორც კი გლდანის იმიდან არჩეული იყო დეპუტატად, ტოიოტა რაღაცა კამრი დააყენა თუ ჰაილენდერი აღარ მახსოვს. ქონდა მანქანები და კიდე ესეც დააყენა რა. ძამის დედა, ვერ გაძღნენ. 5-6 მანქანა ყავდა და ესეც აი ჩამოარიგა. ხო და ღარიბაშვილსაც ესე აქვს რაღაცა ეგ კოლექცია საათების, მანქანების. ეგ არის ყველა ადამიანის თვისება, ვინც სათავეშია. შეიძლება თქვენც რომელიმე თქვენთან ხო ხართ პატიოსანი. ვთქვათ რომელიმე, ვთქვათ ვასო, გიო, ან მე გავედით მანდა რა, თუ ამას არ გავაკეთებთ, იქიდან გამოგვაგდებენ. ნუ რას ლაპარაკობ? პავლეს გახსოვს რა ეუბნებოდნენ? რატო ფულს არ იღებო რა? რატო არ იღებ ფულსო და ამან უთხრა არაო, მე ჩემი ხელით შემიძლია, განა არ შემიძლიაო, არისო, ხო? მართლაც მშრომელი არის საფასურისა. მაგრამ არაო, მე ჩემი ხელით. არ მოწონდათ, იცი ეგა. როგორ, ესე იგი ჩვენ რა გვაიძულებ, ჩვენც ვიმუშაოთ აქა? ესე იგი, პატიოსანი შეიძლება იქ გაჩერდეს დეპუტატი? არ გაგაჩერებენ, ვარიანტი არ არის, გაგსვრიან. როგორ რაღაცა უნდა გქონდეს. და თან კიდე ეგ მისწრაფება არა გაქვს რომ მიდიხარ? როგორც იქ რაღაცა, მერე ცოლს ვერ გადაურჩები, რომ რა, ისევ ხელფასზე ხარ აქ, როგორ იმის ის რო დადის მანქანით, შენ რატო არ სარგებლობ მანქანით? და საერთოდ, რატო არ მამსახურებ მანქანას აქა? ბავშვი სკოლაში მანქანით მივიყვანო, ბაზარში მანქანით წავიდე. ცოლს გადაურჩება რომელიმე ქმარი? ამიტომ ალეკო ელისაშვილი რომ მოვიდა ვითომ, აი მე ესეთი ვარ და მე არაფერი არ გაგვიკეთებია, სულ ღარიბი, ისე გაუხმა ამას თავი. პირველი რაც გააკეთა, თავისი დიშვილი შეტენა იქა და მერე არტყდა ყაყანი და თვითონ დაწერა გოგომ და წამოვიდა რაღაცა მოადგილე რო იყო იმისი. დამცველი, რა დამცველი კიდე ის არის კიდე საქართველოში, რა უფლებებს იცავს ვინმე გამაგებინეთ. სად არის ის იოსელიანი? რა უფლებების დამცველია? კაბინეტში რო ზის, ჭამს, სვამს და დროს ატარებს. იცავს რომელიმე ადამიანის უფლებებს? არ ირღვევა? არ ირღვევა კაცის, ქალის უფლებები, იცავს კაცის უფლებებს მან. აქ როა ლაპარაკი როგორ გამოიყენა ქალმა და ჩაყარეს ციხეში? ყველაფერი მანდ არის ზღაპარი რა. და ეს იმ მოქალაქეების წევრი არის, აი ეგრეთ წოდებული ალეკოს ძმაკაცი, რო აირჩიეს იმათ, ქოცებს შეეტენა და დისტანცირება ალეკოსთან მოახდინა და ალეკო კიდე ხაზარაძეს შეეტენა. აულოკა, მაგრამ რა აულოკა, ადრე რო სულ აგინებდა, მევახშეს უწოდებდა. აი ეს ბუნება ქართველს რო აქვს, ქვეყანას ვერ ააშენებთ. ამის გამპრავებელი კიდეც გაღრწნილი მღვდლები არიან. თვითონ არიან გაღრწნილი და რადგანაც ეგეთი რელიგია გამპრავებელი თქვენი გათახსირებული ბუნებისა. დაგექცევათ ქვეყანა თავზე და წაგერთმევათ. ხო და თუ მოუხმობთ აი ამ ღმერთის სახელს ბიბლიაზე დაყრდნობით,. ქვეყანას ეშველება თუ არა და არ არის პრობლემა. შემოგესევათ მანდ უამრავი სხვა ხალხი რო იცოდეთ. არ ელოდოთ გამოსწორებას ამ მთავრობის გადამკეთე. ამათ ეგ მოვალეობა არა აქვთ. არაფერი არ არავითარი რეფორმები არ გატარდება. არანაირი განათლება არ შეიცვლება. ჯერ ერთი განათლება ქართლის არ იცის რა არის. რა ქართულმა რა განათლება, რა უნდა განათლეთ ის, რა მღვდელების სკოლაში რო შეიყვანეთ ეს განათლებაა? მღვდელების სკოლაში ხალხო განათლება კი არა დაბნელებაა. ეს ამას ღმერთი მოიწონებს? თვითონ გაუნათლებლები არიან, რა უნდა გაანათლონ იქ, რა დაიწყება ისე პატრიოტიზმი და დასავლეთის გენება და რა ვიცი, სისულელეები. ასე რომ რეფორმების იმედი თუ გაქვთ, ეგ არის ტყუილი. არაფერი მანდ არ შეიცვლება. ვარესობისკენ კი. აქ მთავრობის ამოცანა არ არის გამოსწორება ქვეყნის, ამათ ყავთ ბუა. აი შექმნეს თავიანთი ოპოზიცია. თამაშობენ დაჭერობანას, გადაავსეს ეს ციხეები. ხო, მერე რა მიკვირს ესე? ამ ხალხს სამსახური აი ვინ ასმევთ, ვინ აჭმევთ. აი ახლა რო წახვედი და ციხეში დაჯექი, ცოლ ვინ გინახავს? აი პაატა ბურჭულაძე დაჯდა ციხეში. იქ კიდე გვარამიები, მელიები, აი მათი ცოლ-შვილი შემოსავალი საიდან აქვთ მაგათ? თეობით რო ციხეში ზიხარ, ოჯახი შიმშილობს? არა მეგობრებო, ქონება აქვთ მაღალი დონის ყველას რა. წავიდნენ დასასვენებლად, წამოწვნენ იქა და დაირქვეს პატიმრები. სად არის ლაკა ხოშტარია? მაგას ხო მოსდის და მოსდის ფულები. ეგ ხო არ მუშაობს. არაფერს არ აკეთებს რა. ფინანსები მოსდის მოსკოვიდან. თურმე რა დაუტოვა ამისთან ამ ბიძამ არ ვიცი რა, თუ ბაბუამ. ეგ მღვდლები იმიტომ არიან ესე გამოყავთ ამ ოპოზიციას, რომ ესე იგი ბრძოლაში ხო ყველაფერი უნდა გამოიყენო, რაღაც მიზანს მიაღწიო და ესე იქცევა რა დასავლეთის, იმიტომ რომ რო გადახედა სოციუმი ესეთი არის, ყველაფერი უნდა გამოიყენო და იყენებ ესე რაღაცა ლიბერალურ მორალსაც და მაშინ შერეულია კიდე, გინდა რომ გადმოიბირო ვიღაცები და ამიტომ გამოყვეს რაღაცა მღვდელიც, იმიტომ რომ დაინახეს რომ რელიგიურია ხალხი და მღვდელიც ესე იგი ოპოზიცია და დასავლეთმა ქართველები რუსეთს საბჭოთა კავშირს რითი აუჯანყა, რა გამოიყენა? ნაციონალიზმი გააღვივა, შეიტანა ქართველებში და აუჯანყა რუსეთს, შეაჯავრა რუსეთი და მე ის კი არ გაითვალისწინა, რომ ეს ნაციონალიზმი რუსეთის წინააღმდეგ ვერ მუშაობს. შენ წინააღმდეგაც იმუშავებს, იმიტომ რომ ნაციონალიზმი ქართველის უპირატესობაა და ქართველი თუ რუსს ეჩხუბება, მე შენც გეჩხუბება, იმიტომ რომ შენც სხვა ხარ და მე ეს მაფიქრებდა ყოველთვის, იმიტომ რომ დასავლეთი რატო აღვივებს ეს ნაციონალიზმს, რატო ებრძვის, ესე იგი ქართველებს აბრძოლებს რუსეთთან რუსულ სიტყვა ჩერეზ ნაციონალიზმით ებრძვის რა და აი ეს ის რო გააკეთეს ეს ოკუპაციის მუზეუმი და ესეთი ისინი, ხო, ეს ნაციონალური ეს არის სენტიმენტებია და აჯავრებს რუსეთს და საქმეზე რომ მიდგმე, მერე შენც შეგიჯავრებს. იმიტომ რომ შენ მაშინ თუ ქართველი არის პირველ ადგილზე, არც რუსია იქ და არც ამერიკელი. ქართველია პირველზე, დანარჩენი ყველა მეორე ხარისხოვანია. ნაციონალური სენტიმენტი უკრაინაშიდაც არის გამოყენებული. ხო? არის ეგ სენტიმენტი გამოყენებულია და მერე რა თქმა უნდა ამით უპირისპირდები რუსეთს, მაგრამ როცა შენ ეგრე ევროპისთვისაც საშიშროებას ეგენი არ წარმოადგენენ. აი, იმიტომ რომ შენ მართავ მაგ სიტუაციას. ხო? ეგ ნაციონალური სენტიმენტით არის უნგრეთი გაერთიანებული ევროპაში, პოლონეთი და იქ არ არის აღმოფხვრული ჯერ ნაციონალიზმი, რო იცოდეთ. საბერძნეთი. ხო. ნაციონალიზმია, ხო? იტალიაში ეგ კერები, ესპანეთშია. მაგრამ ერთად არიან. ასე რომ ნაციონალიზმის ეს პროგრამა კი არ მისცა, თვითონ არის ქართველი ასეთი. თვითონ ქართველში არის ნაციონალური სენტიმენტით მტერი, რომელია რომ აუ რუსებია, იმიტომ რომ ქართველებს მიაყენა ქართველების აზრით მაგარი ზიანი რუსებმა და არა ინგლისელებმა და ფრანგებმა. იმიტომ რომ 200 წელი რუსებთან იყვნენ, ფრანგებთან კი არ იყვნენ. ხო და ვინც 200 წელი ფრანგებთან იყვნენ, ეს ალჟირი იქნება თუ ვიღაცა, ისინი რა თქმა უნდა ნაციონალური იმით ებრძოდნენ მაგას და განთავისუფლდნენ. მაროკო, ალჟირი, ხო ფრანგების იმაში იყო, ასევე აფრიკის მთელი რიგი კოლონიები. იქ ნაციონალური სენტიმენტმა განდევნა ეგა. ესე როგორც თვითონ ქართველი არის ესეთი, ეს ევროპამ კი არა თქვა, ესე ევროპამ უბრალოდ ხელი შეუწყო ამას და ფულებით და მთელი რიგი რაღაცეებით, რომ დაუპირისპირდეს, ვთქვათ, რუსეთს. მოვიგებთ, თუ არ მოვიგებთ, რა პრობლემაა, ფიქრობს ევროპა. ჩვენ სადა გვაქვს ტვინი, ჩვენ? ჩვენ სახელმწიფოს ნაციონალური იმით როგორ ავაშენებთ? ქართველებისთვის არის საქართველო? გავრეკოთ მაშინ სხვები მანდედან და იყოს ქართველებისთვის, არა მაქვს პრობლემა. აი სამეგრელო მაგალითად არის მეგრელებისთვის. სამეგრელოს ტერიტორიაზე სულ მეგრელები ცხოვრობენ. თითქმის 80, ვინ არის სამეგრელოდან დაგვიდასტუროს რა თუ არის ჩვენთან ახლოს თუ იცის ვინმე. სამეგრელოში ძირითადად ხო მეგრელები არიან. ისეთი გარემო არის იქ, რომ იქ ძალიან ძნელია გაძლოს კახელმა რო ჩავიდეს და ჩასახლდეს. ან ხევსურებმა, ან მოხევემ, ან ქართლელმა. ხო, იმიტომ რომ მეგრული ენა გრიალებს იქ არა? ხომ არის ნაციონალური? არ არის? აი სამეგრელოს კუთხე არის ნაციონალური. მეგრელები არიან მაღალ დონეზე, მეგრულად ლაპარაკობენ და რო ჩადიან, ვთქვათ, პოლიტიკოსები, ეგენი ცოტა წაუმეგრელებენ, მეგრულს ეგ ოხტაპურწავებიან, ხო? ამით უნდათ მოიპოვონ რაღაცა გარკვეული დივიდენდები, ხო? არჩევნებისათვის. ა ბატონო, ნაციონალიზმი ახლა რა საქართველოში თვითონ არის ეს ის რო გამოდიხარ და იძახი ქართველებისთვის, მეგრელი არ ფიქრობს რომ იგი ქართველია, იგი მეგრელია და იძახის რომ ჩვენ უფრო მაგარი ქართველები ვართ, იმიტომ რომ ქართველები, ეგ არის, ეგ თეორია არის. არის მეგრელები ლაპარაკობენ რაღაც ინტერნეტში არის ეგ. მე იქიდან მაქვს მოსმენილი, ჩემსას კი არ ვიძახი. ხო, ახლა რო არის იზიარებს ბევრი, ეგ არ ნიშნავს რაკიღა არის ეს ამის გაფართოება. მეგრელებისთვის ეს მისაღებია. რო აი ეს ქართული ენა მეგრულიდან წამოვიდა. და ნამდვილი ქართველები არიან მეგრელები. იცით რომ მაგას იძახიან? თვით სვანებიც ამბობენ ბატონ რეზო მაგას. სვანებიც კი მაგას ამბობენ ზუსტად. რომ ქართული ენა სვანეულიდან წამოვიდა. ასე რომ არის სვანებში წერილი. ხო და რაზეა ლაპარაკი? აა, სვანებიც გავიხსენეთ. სვანებიც ახე ნაციონალურად სვანები ერთად დაჯდომენ სვანურად ლაპარაკობენ. და იქ გაუჭირდება ვინმეს ჩასახლება, ხევსური იქნება ეს, ქართლელი იქნება თუ იმე, გაუჭირდება იქ. უცხოდ იგრძნობს თავს. იმიტომ რომ ყველა სვანურად დაიწყებს ლაპარაკს და შენ იქნები ყუმივით. ასე რომ საქართველოს სახელმწიფო თვითონ ეს ვერ მოწესრიგდა რა, შიგნით არის სეპარატიზმი, კუთხური სეპარატიზმი არის, ცინიზმი არის, ერთმანეთს დაცინიან. და აი რა მთავრობაც ხროვა იმიტომ არის, რომ მოდი აქედან სარგებელი ავიღოთ, ფული გავაკეთოთ და მოვტყდეთ აქედან წავიდეთ. გზებიც ბევრი არის და თან მოამზადეს ყველაფერი ამისთვის, შვილები მოამზადეს, შვილიშვილები მოამზადეს. ხო, უცხოეთში არ არის კაცო, კახი კალაძის შვილები უცხოეთში არ არის. ვისი არ არის დაწყებული სააკაშვიდან მოყოლებული სალომე ზურაბიშვილები, მათი შვილები უცხოეთში არ არიან. აი მესმის კითხვა, რატო უცხოეთში გამაგებინეთ? აი რატო რა უნდა ბიძინა ივანიშვილის გოგოს კალიფორნიაში? ა გამაგებინეთ რა, რა უნდა ნუ? აი რა უნდა ამ გათახსირებულ კალიფორნიაში, ხო? ან პატიოსანი ოჯახის შვილს ამ გოგოს რა უნდა აქ? აქ რა ჩამოვიდა ეს პატიოსანი? ამ უპატიოსნო ქვეყანაში? ხო იძახით რომ გათახსირებულია კალიფორნია მით უმეტეს. აი რა უნდა ამ გოგოს ამ კალიფორნიაში? რა უნდა ისწავლოს აქ? მაგ სასწავლებელში რას ასწავლიან? ჯერ ერთი რო თქვას რომ მე ქალიშვილი ვარ, რომ სიცილით მოკვდებიან სიცილით. დაცინებენ, ბულინგი იქნება. ხო რომ 25-26 წლის გოგონამ რო თქვას რომ მე ქალიშვილი ვარ, კაცი არ მყოლია, გელაპარაკებით აღარ დაილაპარაკებიან. ავადმყოფად თვლიან. და წარმოიდგინეთ ნუ. და ბიძინამ არ იცის ეგა? გადაირევით მოკლედ რა კახი კალაძის შვილი ჰოლანდიაში გადის კურსებს რაღაცა ფეხბურთი ახლა გამოვა დიდი ფეხბურთელი, ეს ხო დიდი ფეხბურთელი გამოვიდა. ხო ასწავლის რუსულსაც. უცნაურია. თქვენ შეგაზიზღეს, თავიანთ შვილებს რუსულს ასწავლიან. რუსებს აგინებს ლაშა ბუღაძე და დევდარიანი და რუსულად კითხულობენ წიგნებს, რუსული ენა იციან. რატო არ ივიწყებენ ამ რუსულს? იცით როგორ მაინტერესებს? ხო და ხალხი ხართ ბიჭო, რაღაცაში თანამიმდევრული იყავით რა. ასე რომ ქვეყანა რო დაქცევის პირზეა, ამას რო ვამხელთ ჩვენ, ეს არის წინაპირობა იმისა, რომ იქნებ ღმერთმა შეაჩეროს ეგა და მოიღოს მადლი და რაღაცა კურთხევა. თორე ისე დოროთეს გადამკიდე და მღვდლების გადამკიდე ქვეყანა ხელიდან გეცლებათ ხელიდან ქართველიერი. ქართველი ერი ამ რელიგიის აღორძინებას ნახეთ, როგორ გაურბის, ისე რომ არც იცის. ტოვებთ თქვენ ქართულ მიწა-წყალს და წლობით გადახვეწილი ხართ სხვა ქვეყანაში. აი, მაგალითად, ყველმილეს რა უნდა საფრანგეთში, იქნებ ამიხსნათ რა. მუშაობს, ცოშვილი ყავს, თავშესაფარი აქვს პოლიტიკური. არა, ბომჟა არის, არალეგალურად არის, ცოტა ხნით აფინანსებდნენ, მერე შეუწყვიტეს და ეხლა კითხვა ისმის, რით ირჩენს თავს? რით ირჩენს? იპარავს, ქურდობს? აქ ქუთაისელები ინახავენ, მაგას რატო მე ვერ გავიგე, რატო ინახავენ? მე მიხედე რა შენ იმას. რა, ისა, გიორგი სააკაძე მყავს თუ ვინ არის ეს? აი რა უნდა ამ კაცს საფრანგეთში? და ამიხსენით რა. ვინ ემუქრება საქართველოში, სამშობლოში ვინ გემუქრება? ვინ გემუქრება, როცა იქ არის ქართველები და არ უყარხარ იმ ქართველებს? მიდი რა, ნახო გყავს ხალხი. ეგრეთ წოდებული ყურნი ქართველები. ამან რო უწოდა და შეუტრიალი ეგ სახელი, ხო? ყურნები, სვანური სიტყვა. ხო? ჩადე იქა რა. და ვინ დააჭერინებს ახლა შენ თავს და რატო უნდა დაგიჭირონ, მე ვერ გავიგე. რა ბრალდება აქვს აქ? ლანძღვა გინებით, შეიძლება კაცი დაიჭირო. ყველა ილანძღება, ნათელაშვილია მაშინ დასაჭერი. აი ეს კაცი რა რატო არის საფრანგეთში კითხვათ რა, ამიხსენით რა. მაგას არც მთავრობა ეძებს, არაფერ, არც გაფლანგვა აქვს არაფრის, არც ფული წაუღია წავიდა თავისთვის წახეტიალდა რა. მოინდომა საფრანგეთში ცხოვრება. ხო? გაექცა მუშაობას, გაექცა პასუხისმგებლობას, გაექცა ცოლის მოყვანას, შვილების გაჩენას და იქიდან ერთობა. ხო, აი ესენი არიან ქართველები. და რა ვიცი, აი ესეთი ქართველი ჩემთვის მტერია. ეს არის უსაქმური. ხო და თუ კარგი პატრიოტია, ჩაბრძანდეს საქართველოში და მანდედან ღადაობას იქ ის ხალხი რო გისმენს ვითომ რაღაცა ბოდვებს, ხო? 2000 კაცის შეკრება არ შეგიძლიათ 3000-ის? ამოუდექი გვერდზე ჭაბუკაშვილს, ამოუდექი გიორხელიძეს და შეცვალეთ ქვეყანა და ააშენეთ და ჩვენაირი ხალხი გამოყარეთ სულ ცემატყებით იქიდან და მეც მიმაყოლეთ თუ მანდ მე მოზიარე ვიქნები. დამიმტკიცეთ, რომ მაგარი ქართველები ხართ. თორე ისე დედის გინებას არ მოაშორებ ამ ნაბიჭვარს მთელი ცხოვრება რა. წაიღეს ტვინი რაღაცა სადღერძელოებით რა. ვაფშე არაფერი არ უყურია ამ დებილს. მართლმადიდებლობს და მართლმადიდებლებს გაექცეს დარწმუნებული. მართლმადიდებელი როგორ შეიძლება მართლმადიდებელს გაურბოდეს? მე გასაგებია, ნუ არ ვიღებ, არა ვარ მართლმადიდებელი, არა, ღმერთმა დამიფაროს. არც მრევლი ვარ მართლმადიდებელი და არც მართლმადიდებლობა, ეს არის სატანიზმი. გასაგებია, ჩემთვის ეს ქვეყანა არის ის ქვეყანა, ისთვის მე ვარ მიუღებელი. ეს გასაგებია. აი, ყველმილესთვის, ყველმილებს ეს ქვეყანა არ იღებს? აბა რისთვის პატრიოტობს მე ვერ გავიგე. ტრიკინაშვილი მართლმადიდებელი საფრანგეთში რა უნდა? ბიჭო, მართლმადიდებელს რა გინდათ, გალე გიждები რა. და მანდ კიდე მანდედან ეკაიფებით ქართველებს? ისინი უფრო გმირები არიან. აი ვინც ციხეს იჭერენ, აი ჩემთვის გმირები არიან. ყველმილე არის მე მშიშარა. ტრიკინაშვილი კიდე. ისინი თავისას აკეთებენ. ისე კაცო, ისე წოლაია კიდე. ეს ბოთე კაცი, ეს ბოთე, ეს მასხარა. ესეც ვითომ არ ეშინია. ამდენი ხანი გამოვიდოდა ციხიდან ეს დებილი, ეს პატარა ბიჭები ზიანისა და ეს კიდე გიჟი კაცივით დადის პივით სკდება და თამაშობს გიჟობანას. გიჟობანას თამაშობს ხალხნო ეგ. რა ვიცი ხალხო, რამ შეგშალათ. და ეს არის პატრიოტობა, ეგ არის ხალხნო? არა რა, გაუბედურებული ერი ხართ რა. გააგებინებდნენ გიორგი, ხო? გუშინ ხო კარგი კურთხევი ვაკურთხე მე ყველმილე ჩანაწერში კურთხევა გაუგზავნეთ. მიუგზავნიდნენ იქა და იყოს იქა. ხო თუ დაფიქრდება და ჭკუას ისწავლის, ხომ კარგია. თუ არა და კისერიც მოტყდება და მოტეხია ესეთ ქართველებს კიდე ამ დებილებს, მაგათი გადამკიდე ვართ ქვეყანა რო არ ფრთავდა რა. წავლენ იქა მეპატრიოტება საფრანგეთიდან ეს დებილი ესა რა. წადი ფული გააკეთე ქვეყანას მიხედე ქალი მოიყვანე ცოლად, თორე ხო ხედავ ეგრე მონაზვნებად გარეკეს ქალები უკვე. ხო, ეხა მონაზვნება არ ვიცი, მაგრამ ქურდობა რო დაიწყეს გოგოებმა, დღეს ნახავდით, ესე იგი არ მინახია მითხარი? ხო, ოთხი ახალ არასრულწლოვანი გოგო შეიჭრა იმაში მაღაზიაში, გაქურდეს და მაგრას ცემეს გამყიდველი თან გოგონები ოთხნი იყვნენ ჯგუფი და გაძარცვეს მაღაზია და იძახიან, რომ სხვა დანაშაულებიც აქ ჩადენილიო და გამაოც, ესე იგი, წარმოადგინე ახალგაზრდა გოგოები უკვე ყაჩაღობას მიყვეს ხელი. რამდენი წლისები არიან თუ იცი? 15-16 იძახიან დაახლოებით. არასრულწლოვანები, ხო? და გამყიდველს რას ერჩოდნენ? იმას, რომ უთხრა, რომ ნუ მიგაქვთ ის მტავარი ნაქურდი, იმაში ჰქონდათ ტანსაცმლის შიგნით და რო უთხრა, რომ ამ შეეწინააღმდეგო რომ არ წაიღოთო, იმათ სცემეს. ეხლა დაიჭირეს თუ არა? ჯერჯერობით არა, ეძებენ. ხო, ესე იგი, რა, იმებით იყვნენ ნიღბებით ეს გოგოები? იდენტიფიცირება არ შეიძლება მაგათი? ხო, აი ჯერ კადრებიც არ დაუდიათ, არ გამოქვეყნებულა ახლა დღეს 3 საათის წინ იყო დაახლოებით. მაშინ რა ქვია, მედია საშუალებებმა ასე ვთქვათ, რომელი რაიონი იყო, რომელი ქალაქის რომელ რაიონში? მე მგონია რუსთაველი პეკინე, მან ცენტრალური ის იყო, რა ქვია, ვაჟა-ფშაველა, ხო, ვაჟა-ფშაველა, ეხლა გამახსენდა, კი, ვაჟა-ფშაველაზე. აჰა. ხო, რა ვიცი ახლა ვაჟა-ფშაველაზე რა, ისთვის რა წაიღეს? სასმელები, საჭმელები, რა წაიღეს? ხო, სასმელებიც, მე მგონი უფრო ალკოჰოლი და ისინი რა, რაც მაღაზიაში იყიდება, ყველაფერი აკრიფეს, ალკოჰოლი, შოკოლადები, რაღაცები და წაიღეს. სიგარეტები. აა, უცნაურია. მერე თქვენ რას იტყვით? რა არის ამის მიზეზი? რა არის ამის მიზეზი და ეს წინაზე რო ვიძახდი და ეხლა გონიათ ეხლა ხალხს, რომ მე რაღაცას ვლაპარაკობ ან რაღაცა ანალიზი ფაქტებს ვაფიქსირებ, აი შენ რაღაცა პირადი ისინი გაქვს და რა არის და ის რა ქვია, ესეთი ხელიბამ და ეს სინდრომმა წაახალისა რა, ეს ეხლა იმან მუშტები ურტყა, ესენი მაღაზიებს ძარცვავენ, ის რო არის, რა ქვია, აქციაზე ქალია და შვილი ყავს და გამოუშვეს და დანარჩენი ბიჭები აგე ციხეში ჩაყარეს მაგის გამო და გადაცემები გააკეთეს, რომ აი ამას შვილი ყავდა რაღაცა და მოდი გავუშვათ ეს ციხიდან, შვილი ყავს ამას, ქალია გავუშვათ ციხიდან და 10,000 ლარი დააკისრეს ის რა ქვია გირაო და ბიჭები, მიდი კაცო ბიჭები გასროკე ასე მე რა 18-20 წლის მერე დავსროკოთ. აი ესეთი მიდგომებია და აი ეს რო არის რეალობა, მე იმას კი არ ვიძახი. ეს უნდა გაითვალისწინოს ადამიანმა, როცა ესეთი ქვეყანა არის და არ უნდა ეხლა არ უნდა წახვიდე ეგეთ ავანტურაზე, იმიტომ რომ მიდიხარ გოგოს დაძახილ იმაზე, რა ქვია, აქციაზე, დაგიჭირენ ორივეს, იმას გამოუშვებენ, შენ ციხეში ჩაჯდები. ამიტომ არ უნდა წახვიდე, როცა ესეთი ის არის, რა ქვია, მიდგომებია კანონით. ბიჭებმა უნდა შეიკავონ თავი რა, მოკლედ გაუფრთხილდნენ თავებს ეხლა რატომ არ ჩაჯდეს ეხლა ციხეში 6 წელი და 7 წელი. და გოგო გამოუშვეს გარეთ. არა, ის გოგო არა, დედა გამოუშვეს. დედა, ქალი მაინც შვილის უპატრონოდ, ხა კაცი სხვა არის. დედა სხვა არის შვილისთვის, მამაკაცი სხვა არის და რაღაც ეს ნიუანსიც თამაშობს. მთლად ესე ვერ დავეტაკებით და ვერ დავაბრალებთ ეხლა ქალები უკვე. ხო, მაგრამ ეხლა კაცი მაინც ის დედაა შვილი დედასთან არის. მე კაცი ციხეში ვზივარ. ახლა მე გამომიშვან ეგრე ხო არა და იმას კიდე არ ქმარი არ ეყოლებოდა ალბათ და დარჩა ბავშვი უპატრონოდ და აქ ეხლა ჰუმანიზმი აუცილებელია, რომ დედა გამოუშვი რა შვილთან რა თორე ეს არ არის კარგი. აი ესეც რო შეხედო, ცოტა უფრო მე მგონი ცოტა უფრო რწმენა უფრო მოგვემატება და სიძულვილი აღარ გვექნება. და ის ბიჭები კიდე იმას ვინ ელოდებოდა, ცოლ-შვილ ელოდებოდა გარეთ და თუ შვილები ყავდათ, დედა ხო არის იმას შვილთან. ამიტომ აქ სქესობრივი მიდგომა კი არ არის, მოვლენები გათვალისწინებული, აი რომელი უფრო სწორი არის, გამიგე? აი ბავშვი უპატრონოდ დარჩა, მამა არ არის, დედა არ არის, უპატრონო არასრულწლოვანია და გაუშვი რა. გაუშვი და დააჯარიმე. და ის ბიჭები კიდე, თორე ესეც დასაჭერია, რომ შვილი რო არ ყოლოდა არ გამოუშვებდნენ. მაგრამ შვილმა იმუშავა, შეისწავლეს და გამოუშვეს და ესე რო დაინახავ, ცოტა ჰუმანიზმი გაგიხარდება და ნუ მე ვაკერებთ მანდამაინც იმას, რომ ქალი გამოუშვეს. ბავშვი რო იქნებოდა უპატრონოდ ეგ ცოდვა არ არის. წავიდა და მერე ქურდობას დაიწყებდა, ხო? და ისინი კიდე ახალგაზრდა ბიჭები არიან, არ ცოლი ყავთ და არ შვილები არ ყავთ. აი ესე რო ხედავთ თქვენ შეიძლება ტენდენციურობა დაინახოთ და დაადანაშაულოთ და ცოტა სხვანაირადაც შევხედოთ და ცოტა ჩვენი იმითაც უყუროთ ამას და. თუ დააშავებს ახლა, აი ახლა ეს ბავშვები რომ არასრულწლოვანები ქურდობენ, იცით რომ მოქმედი კანონით არასრულწლოვანების დაჭერა არ შეიძლება, ეს პოლიციელმა მითხრა, ქართველმა პოლიციელმა მითხრა, რომ დავიჭერთ გავუშვებთ, არ შეიძლება არ ვრცელდება მაგაზე სიხეული. და გათამამებული არიან და ქურდობენო. ქურდობენო, მაიმუნობენო, სულ აი სულ ქურდობენო. ერთ-ერთი რეგიონი დაასახელა პოლიციელმა, არ მინდა რომ მას რამე პრობლემა არ შეექმნას და არ ვასახელებ იმ ადგილს. ხო, მე მიყვება ხოლმე რა ხდება, სულ გარეთ არის და თვალყურს ადევნებს მაგეებს და მაშინ უნდა შეცვალონ კანონი და რაღაცა კოლონია უნდა იყოს ახალგაზრდების და არასრულწლოვანების 12 წლისაც არ დაიჭირო უნდა და შრომა-აღმზრდელების კოლონიაც უნდა დაარსონ და ეს ეხლა მაღაზიებში შეცვიდებიან, გალახავენ ვიღაცა ქალს, <clears throat> გამიგე, ეს იმისგან კი არ უსწავლიათ იმ მკლავჭიდელისაგან. არა კაცო, მანდ არის რომანტიზმი არის, იციან რომ არ დაიჭერენ, ვიღაცამ დაარიგა, ხო შეიძლება ვიღაცამ დაარიგა, სასმელები გამოიტანეს იქიდან. მაგის უკან ვიღაცა ხო იქნება. აბა ახლა ის ვერ მოიპარავს, დაიჭერენ და ამ ბავშვებს არაფერს არ ეტყოდნენ. ხო დაიჭირეს, რომ დაიჭირონ, ხო გაუშვებენ. იმიტომ რომ 15 წლისები არიან, არასრულწლოვანები არიან და ეგ კანონი მათზე არ ვრცელდება. რა, შეიცვალა კანონი. თუ შეიცვალა, მომაწოდეთ ინფორმაცია. მე ეს პოლიციელიდან ვიცი. კაი ხანი აღარ დამლაპარაკებო რა, იმ პოლიციელმა მერე მეტყვის ყველაფერს, ხო, შეცვალეს, რა შეცვალეს. და ბოლო მონაცემებით მითხრა, რომ არა რა, ვერ გავიგეო რა, დავიჭერთ, დაგვრცინიანო ეს ბავშვებიო რა. სამი თითის კომბინაციას გამიკეთებენ, გამიშვებენ ამხელა კაცთო. ეს რანაირი კანონებიაო რა არისო, არ იყო ძალიან კმაყოფილი რა. ასე რომ ჩემო კარგო, მანდ არაფერი ვერ შეიძლება, ბიჭებიც ქურდობენ პატარები არასრულწლოვანები. არ იჭერენ არა. ეს რა ჰუმანიზმია, მე ვერ გავიგე. და მაგათ უკან ხო შეიძლება იყოს უფროსი ტიპები და ამათ ეუბნებიან, წადით თქვენ მოიპარეთ და რაღაც წილებს მოგცემთ, თქვენ არ დაგიჭერენ. და თან რომანტიკული ისენი არის მანდ მთელი რიგი რაღაცეები, ხო? აი მერე ბატონო ედო თქვენ რო ეძახით ახლა, კი ბატონო, ერთი მხრივ კაი მიგუდგებთ ჰუმანურად, მაგრამ უყურე, აი ეგ პრინციპი საქართველოში ვრცელდება სამსახურებშიც. აი მე პირადად მაქვს აი რამოდენიმე წელი გადამხდა ვიყავი თუნდაც სამხედროშიც ხო? ესე იგი როგორი მიდგომაა? რაღაცა რო ხდება რაღაც სამუშაო რაღაც ან დასვენების დღეები. ის დედა არის, იმას მამა მოუკვდა, ის ცოლი ყავს იმას, იმას რაღაცა ის აყავს და ესე სულ ამბებით ხდებოდა გათვალისწინება და სულ ერთ, ესე იგი შრომის წილი ნაწილდებოდა სულ ყოველთვის ერთ ადამიანზე და ესე იგი ესე რომ მიუდგეთ, ერთი რაღაც ერთი კაცი გელა იჩაგრება და ეს ვიღაცა გარშემო უყურებენ ესეთი ტიპები. ესეთ გაპრავებას ყოველთვის მოძებნენ. შვილი ყავ, იმას ის დედა მოუკვდა, აღდგომებია, ესენი აი საქართველოში დღესაც ესეა. ის იმის ნათლია არის, ეს იმის ამის ის არის და მე ესეთ იმაში მე არ მოწონს ეს ეგ. ხო და ეგ ქართული კულტურის ბრალი არის და მაგას ვერ შეცვლი და მაგაზე ვლაპარაკობთ ჩვენ და ამიტომ გითხარი, შენ ეხლა ვერ იცხოვრებ მაგ ქვეყანაში, რამენაირად უნდა აიბარკო. როგორ აძლევ მაგას სტრესი გექნება? თუ შენთვის ეგ მიუღებელია, ქვეყანა დიდია და შეგიძლია გაიარო ან ბელორუსია, ან მოსკოვი, ან უცხოეთი, სხვაგან ვთქვათ. ხო, აბა ახლა როგორ შეეგუები მაგას, გასკდები გულწრე. შენ ვერ შეცვლი მაგ კულტურას. ხო? შეცვლი? შენ მარტო აკრიტიკებ და გიწევს მანდ ცხოვრება. გასკდები გულზე. ჩვენთან კარგი ახლა ლაპარაკობ და არაფერი პრობლემა არ აქვს. სხვასთან რო ილაპარაკო შეიძლება დაგესიოს და შეიძლება როგორ ახლა ტრადიციას ებრძვი აქ, ჰა? ხო, მაგრამ 40-ზე უნდა წავიდეთ, მაგრამ 80-ზე უნდა წავიდეთ და წლის თავზე. მერე იმას დედა მოუკვდა, მამა მოუკვდა. კი არა, რა ამბავი ატეხეს, იცი? 40-ზე მიდიოდაო კაციო და დაიჭირეს და აი აქ ნათელაშვილმა თქვა რა. 40-ზე მიდიოდაო ლეიბორისტული ვიღაცის რა არ შემდგარი რაღაცა პარტიის არ შემდგარი წევრი და დაიჭირეს აღმაშენებელში სადღაც და წაიყვანეს და 40 ჩაუშალეს. რა შუაში არის 40-ის გულისთვის დაიჭირეს? რა შენ ის მითხარი რატო დაიჭირეს, რა დააშავა იმან? რატომ მალავთ მთელი რიგ რაღაცეებს? მე დეტალები მჭირდება რა. და არ ვრცელებთ სიძულვილს და 40-ის კაცი 40-ზე მიდიოდა და ამიტომ დაიჭირეს? და უნდა გაეშვათ, ჯერ 40 უნდა იმას ექნა მოეხატა და მერე უნდა დაიჭირათ? რა წესები არის ვერ გავიგე ეგა რა. ამიტომ გიო, შენ გაგიჭირდება მათ ცხოვრება. თუ ასეთი მასშტაბებით უყურებ, მე ის მიკვირს როგორ უძლებ მათ. მაგ კულტურის წარმომადგენელი თუ აღარა ხარ,. კრიტიკით მარტო ვერ შემოიფარგლებ, იმიტომ რომ კრიტიკა სხვა რომ მოისმენს, აგიჯანმრთელებიან. ჩვენ არა, ჩვენთან მიღებული ხარ, ხო, ვარიანტი არ არის. ჩემთან არ არის პრობლემა. ჩვენთანაც არ არის პრობლემა. ამას ვერ იტყვი შენ, აი იმასთან რა, აი აგიჯანმრთება მთელი სამსახურის ხალხი. აბა როგორ, აბა მან როგორ, აბა რა. შენც თუ მოგიკვდება, მინიმუმ შენც დააყენე, რა გაგათავისუფლებენ. 40-ზე შენც გაგათავისუფლებენ რა, შენ არ შენ დააყენე ეგ საკითხი და არ გაგიშვა ვინმე? აი მაშინ იქნება ტენდენციურობა. შენ არ მოგწონს რომ კულტურის უმრავლესობა, მოსახლეობა ამ კულტურას იზიარებს და შენ არ მოგწონს. კი, სწორეც არის. მაგრამ ჩვენ ეხლა ერთეულები ვართ და ჩვენ იმაზე ხო არ იცხოვრებს მთელი მოსახლეობა. ამიტომ ესეთმა ადამიანებმა თვითონ უნდა დატოვოს ქვეყანა. მე რატო წამოვედი მანდ და რამდენჯერ გითხარით, მოგაწყინეთ თავი. არ დამისვე კითხვა რატო წამოვედი, ხო დამისვე, მოგატყუეთ? აი შენსავით ვიყავი კრიტიკოსი. და რო რა პერიოდი იყო. ეხლა გავგიჟდებოდი რა. არა ეხლა მანდ არ ვიცი. ან ვიღაცა მომკლავდა, ან ვიღაცას მოვკლავდი, არ ვიცი რა, ვერც მადლობა, არ ვიცი რას გავაკეთებდი. ხო, აი ესე არ მოიქცეოდი ეხლა მანდ, ეხლა შეეტენე ვიღაცას რა. და რო გასაქცევი რაღაცა, გავიქცეოდი, პირველი გავიქცეოდი, მაგრამ ისეთი მდგომარეობა დასავლეთში ვის დააჯერებ, რომ მანდ ხარახურა ხალხი არის მთავრობაში. ვინმეს დააჯერებ? ხო, ისინიც ხო მაიმუნობენ უკვე. ჯერ კი არა ჩვენც დაგვიანებული წამოვედი რამდენი მაწვალეს, ხო? და მიმტკიცებდნენ, რომ დემოკრატიას აშენებს შევარდნაძე. არა, ამერიკის საელჩოში ეს მითხრეს, მოკვდეს იცელით რა. და თვითონ მერე მაგა დააგდეს. არა რას იზამ, აბა პოლიტიკაა. აი მეთქი, აი დემოკრატი გყავდეთ ეგ ედიკა დემოკრატად. შენ როგორ აძლევ დაქვემდებარებაში რო იყო საქართველო დაქვემდებარებაში. დამოუკიდებელი კი არ იყო, დაქვემდებარებაში დირექტივები მოდიოდა რუსეთიდან. საბჭოთა სიკვდილი დაჟა იყო ბევრ რამეზე. ვერ ალაგმეს ტრადიციები და რიტუალები. ვერ ალაგმეს, ხო? და ეხლა კაცო, ეხლა როცა ჩაუვარდათ ამ იმებს, ბუდელებს და დაუბანელ იმებს, სულ რო ლექსაობენ და სულ ცეკვაობენ და იმას შვებიან. ეგერი არ შეცვლია რა, ბიძინა მოვიდა და თქვა რა, რომ ნათესაურ სოფია რაღაცა გამართლებული არის ჩვენ იმაში. საბჭოთა კავშირი მთელი ბრძოლა იყო ეგა კავკასიურ ერებში, ხო? აი მაგასთან ბრძოლა იყო რა. აი მაგ მენტალიტეტთან რაც გიორგი თქო და ესე არ ღმერთმა ეხლა მით უმეტეს ასე გაშალა ისე ჩვენ დროს ვოცნებობდით ხალხო და გასვლა გამოვიდა თუ არა ფანჯარა ბატონო რეზო მითხრა ახალგაზრდა რო იყო აქ რა დამაყენებდა და აი მაგან მომცა მე ბიძგი რომ დამეტოვებინა თორემ ბავშვობიდან ვოცნებობდით ჩვენ მაგრამ არ იყო ამის საშუალება ხო? ეგ თქვენი ფრაზა ცუდად იქნა გაგებული ჟურნალისტების მიერ და დაამბრალებს რომ მე გაგაგდე გარეთ. აი თქვენ მე სხვანაირად მესმის, თქვენ სხვანაირად, მაგრამ ნახეთ ჟურნალისტმა როგორ ამოიღო. აი ეს არ აპირებდა წასვლას და აი მან იმოქმედა რაღაც ფსიქოლოგიურად და აგე დასვეს ფსიქოლოგი და რა ფენომენი ვარ მე, რომ ყველას ესე რაღაც გიპნოზს უკეთებ. ხედავთ? ამიტომ ესეთი რამე ჟურნალისტთან არ უნდა თქვა გოჩა. იმიტომ რომ ეგ ხალხი ყველაფერს უღრმაგებულობს. ჩვენ სხვა კონტექსტში ვხმარობთ ამას, მე და შენ. და იმ დებილმა ნახეთ როგორ გაიგო, რომ მე გიპნოზი გაგიკეთეთ თქვენ. და დედა თქვენიც რო გაიგებდა, ცხონებული ზაირა, არა, არ აპირებდა გოჩა, მაგრამ აი ის რო არ შეხვედროდა, არ წავიდოდა. რას ლაპარაკობ? რას ლაპარაკობ? შენში რო არ ყოფილიყო ისა, მე რა, ტვინს მოგიბრუნებდი? შენში ეგ არის და ბიძგი არის საჭირო, აი ბიძგი. რაღაც გამხნევება. ვერ შედგომა. და ესენი როგორ თარგმნიან? რომ მე ვიმოქმედე თქვენზე, ვიმოქმედე სხვებზე და მერე სხვებიც მოვიტაცე. ხო და ძალიან მოტაცებულებში ვარ აქა. საერთოდ ვინმეს ვიცნობ? აგერ არის, სად არიან აბა? სად? ქრისტეს მოეტმასნენ აქა, მიატოვეს ეს რასაც ჩვენ ვაკეთებ და მიყვარს ეგ საკითხი, საერთოდ არ გვისმენენ, საერთოდ არაფერს არ უსმენენ და უსმენენ ომარი, გიორგი და სხვები არიან ჩვენთან. ჩვენთან არიან სულ უცხო ხალხი ღმერთმა რომ მოაგროვა და ნაჩნობივი ჩვენთან აღარავინ არ არის ხუთი-ექვსი კაცის გარდა და ვინც არის იმასაც დიდად არ ეხახვება ჩვენთან ეს საკითხები რა. ხო, არ არის ასე. მოგვეტმასნენ აქა და გიპნოზია გაკეთებული? ამიტომ ჟურნალისტთან როცა ვსაუბრობთ, ის ხო იცი როგორ უკუღმართი გაგება აქვთ მაგას. და აქ დიდი ის არის საჭირო, როგორ აი იცი რომ აი მე იქ ავედი და იმა შენ ხელა რო იყო აქ რა გამაჩერებდა და და როგორი ძალთაქმედება აქვს იმას გიპნოზი გაუკეთა. დასვა ჯაჯანიძემ ის სულელი და ფენომენები ახსნა. რა ფენომენია ესა, ეს დებილები, ორი დებილი. ეს ორი დებილი ესაა. რა გიპნოზი, რეებს ბოტავთ თქვენ რა მითები არის, რა გიპნოზია აქ? რო ვეხვეწო ეხლა რომელიღაცა ტარასას თბილისს დატოვებს? მაშინ გიპნოზს ტარასას გაუკეთებდი. გიორგის გაუკეთებ საკეთ გიპნოზს. ომარის გაუკეთებ გიპნოზს. თან რა დღეში არის გაწამებულია გიორგი, რას აწყვება? თქვენ დროს კაცო, ჩვენ დროს ქვეყანა დაემხო და ყველანაირად დაემხო ქვეყანა. და პერსპექტივა რა გამოჩნდებოდა ჩვენთვის რა, ჯაბასთან შეკრულიყავით თუ ვისთან? და დეგენერატების რასვში ჩავწერილიყავით. ჩვენი ადგილი აღარ იყო. ხო და ადექით და წახვედით მერე და გარკვეული მხარში დგომა არის ეგ, რომ გავამაგროთ თქვენი რაღაცა სურვილი. თორე სურვილი რო არ ქონოდა ახლა რა, სხვებს არ ქონდათ სურვილი? არ ქონდათ. არ ქონდათ. ვასიკო ვერ გავდენე, გაიხსენე ვასიკო? არა, სცენაზე იყო არაფერი. დაგვცინო და ჩვენ თავისი კეთილი განზრახვით, სად მიდიხართ? ვასიკოზე რატო არ იმოქმედა ჩემმა გიპნოზმა, მაინტერესებს. მარტო თქვენზე იმოქმედა? ხო, ისინი იძახიან მაგას, თორე თქვენ კი არ იძახით. ამიტომ როცა ვიძახით აი ესეთ ფრაზას, აი ეს დებილი მთელი საქართველო ზეიმობდაო. მაშინ იწყებდა ქვეყანა ასვლა და თქვენ რას გარბოდითო? აი ეს იყო მთავარი გაბიდა და მერე როცა დაინახეს ვაიმე ეს მილიონობით კაცმა დატოვა ისა. ჩემთვის შოკი იყო, რამდენი გაქცეულა მერე. მაგრამ მაგ დროს სწორი ხარ ბატონო, იზო. გაქცევა კი არა, ხალხი ელოდებოდა, დიდი იმედები ქონდა რა, შვეიცარიას და რა ვიცი და. ვერ წარმოედგინათ რა, როგორ შეიძლება და მაგ დროს გაქცევა რა. აი მაგ დროს ეხლა ომის და იმის არ ვამბობ მე, რო დაიწყო აფხაზეთი და სამეგრელები გაიქცნენ რაღაც ეხლა რო აქ ბიზნესები აქ და მე ვამბობ აი ზუსტად მაგ დროს ჩვენ რო ვტოვებთ ეს იმედები იყო, ეს იყო დიდი აღმავლობის ის ეხლა ახალგაზრდები ამას ვერ გაიგებენ, ხო? და მართლა შოკი არის, სად გარბიხარ შენ? რა გინდა და ესე ვთქვი ჩემი იმებისთვის რა. ხო და წლებმა აჩვენა რა აშენეს, აგერ წლებმა აშენა. აჩვენა წლებმა. ხო, ესე იგი დროის ამბავი იყო და მერე ახლა თვითონ ყველა დაიძრა მთელი საქართველო და ოცნებებში აქვთ ყველას მიატოვონ. ეს ოცნება ხო ყველას აქვს. და ჩვენ მე რას მომახდენ, მე ვერ გავიგე, თან კიდე მოხდომაც არის და მოხდომა, ტყუილებს რატო იძახი? რატო იძახი ტყუილებს? ბავშვები წაიყვანა. რომელი ბავშვები წაიყვანა? 27 წლის ხალხი? 27 წლის ხალხი მათ მთავრობაში იყო, ტყავს გაწროდათ. 27 წლის ხალხი ბავშვები არიან? 25 წლის ხალხი, 28-ისა, 29-ისა და 33-ის ბავშვები არიან? აი ეს არის, ეგ ქართველი ყველაფერს რო აზვიატებს, მალავს და ფუთავს ისე, რომ აი ტყუილში გაასაღოს ესა ტყუილები და მოსახლეობა ააჯანყოს. მერე აჯანყებული მოსახლეობამ ძებნა დაგვიწყო და ჩამოგვათრია მანდა? პირიქით, განხეთქილება შეიტანა ოჯახებში, ხო? რა არის ეს, რა ქვეყანა ეს გიждები რა. და დღესაც ვერ მოუნელებიათ ამ გათახსირებულებს ეგა რა, ბავშვები მოიტაცა და გამტაცებელია და არ ანახებს მშობლებს და მშობლებს არ ანახებს, არა ტოროლა კიდე ერთი რა, მშობლებს არ ანახებს. აგერ არ იყო კაცო, ნატალიას დედა არ გვესწრებოდა? აგერ არ იყო ეს ქალბატონი? ხმა ამოიღო? ხო გვესწრებოდა ერთ ოთხშაბათს და მერე რატომღაც წერილობით ფორმა მირჩევნიაო რაღაცა შვილს უთხრა გამიგე და აი ხო იყო ის ქალბატონი, ხო გვისმენდა. შვილსაც ხო უსმენდა. ხმა ამოიღო? რა არის, რა ტიპები ხართ, მე ამის და დავადერე. ერთ სიტყვა მაინც ათქვი, ან რაღაცა მიესალმე შვილს, ან მოგვესალმე, ან რაღაცა ქენი, რა ვიცი. რა, ხო გვესწრებოდა. დისკორდზე იყო ის ქალბატონი რუსეთიდან. და იმის მერე არც ინება შემოსვლა. აგერ არ არის ყოველ დღე შვილი შენი? დაილაპარაკე. რატო არ გინდა? აა პრობლემა აქვს რა, ფსიქიკაში აქვს ქალს პრობლემა და რა უშველო, მე როგორ უშველო? აგერ არის შვილი ბატონო, დაილაპარაკე რა. რაში გაინტერესებს სხვები? შვილი რომელიც არის 20 წლის გოგონა ხომ არ არის? რა უკვე 50 გადაცილებული ადამიანი კაცო სირცხვილია რაღაცა ერთმანეთს პატივი ვცეთ რა. იყო ქალბატონი და ხმას არ იღებდა ისე რა. რა ხო არ დავესხით თავზე? ხო არა გავლანწყეთ? არაფერი იყო ჩუმად რა. ხო ეგ არის უბედურება, გულწრფელი არ არის, იცი, უშუალო არ არის. ბიჭო, აგერ შემოხვედი, აგერ შვილი არის, თო, აგერ დაილაპარაკე, რაღაცა გაიხარე, სთხოვე, რაღაცა თქვი. არა, რა, ის გაჩედი. ამას ახლა ძალით ხო არ ვეტყვი, კაცო, რა ხო არ ვეტყვი, გინდა თუ არა წადი, რა უფლება მაქვს ესეთი რაღაცეები უთხრა და თავისი პრობლემა უნდა წავიდეს და უნდა ნახოს. ეგ რა ჩემი განსაკითხველია, მე არ მესმის, იცი? ან კიდე რატო უნდა განვიკითხო ადამიანი, რატო არ მიდიხარ დედასთან? ეს ხო არასწორია. ეგ რა ჩემი საქმეა? სხვის ოჯახში ჩარევა ჩვენი საქმეა? და. რომ შემომტენი აქა და ისეთი ფორმულირება მიეცი ამას, რომ მოიტაცა, სიტყვა მოიტაცა, ეს ხო სწორი არ არის. ეს ხო სწორი არ არის ხალხნო. და სად არის მერე ეს მოტაცებული? არ დაჯე და მოტაცებული და არ თქვა რომ აი მე მომია ძლივს დავაღწიე თავი დედა და ჯაჭვებით ვიყავი დაბული, გიპნოზს მიკეთებდა. სად არის ეგ ხალხი მოტაცებულები? სად? ხა. ეხ და სურათები რო დაალაგეს ესა 15 წლის ბავშვების სურათები. <laughs> მე რო დავდო ახლა პატარა ბავშვების სურათები და აი ესენი არიან ჩემი შვილები. ამ დროს არიან რამხელები, ხო? აიღეს და შარაშიამ მოძებნა სურათი ალბომიდან და დადო კლასელების სურათები, მეცხრე კლასელების სურათები და როგორია ტელევიზორში რო გაუშვებ, მოიტაცა ბავშვები. ამ დროს ის როდინდელი სურათია, იცით? 8 წლის უკანდელი. გაბასარევი რა პირდაპირ რა. და ამას ახლა უტვინო რო უყურებს ტელევიზია გიპნოზს, თქვენ იცით რა არის? გიპნოზს ექვემდებარება ქართველი ერი. ჯერ ერთი რელიგიური გიპნოზის ქვეშ არის მთელი საქართველო. ტელევიზიის გიპნოზს ხო უამრავი ექვემდებარება. რასაც მოისმენთ, ყველაფერს გაიმეორებთ ისე ბრმად. და არანაირი ანალიზი, მომაზრონე რო ხარ, არ იცი ეს პროპაგანდაა ტელევიზია და ვიღაცის სამსახურში როა. უნდათ კაცს შეაქებენ, უნდათ გალანძღავენ. შეაქებენ ვისაც არ ეკუთვნის, გალანძღავენ ვისაც არ ეკუთვნის. ეს იმის მიხედვით როგორი პიროვნებაა. აგერ რა მიშვილი ევასებათ, მიუღებელია მაგისი გათახსირება, რამდენი გაათახსირა იქა ჩანაწერები რო არის. იმიტომ რომ ეს კაცი მე მჭირდება და ხელშეუხებელია. აბა არ ჭირდებოდეს, ამოუღებენ მაგას და დაიჭერენ. და ერთ ჩვენიერ დღეს რა მიშვილსაც მიადგებიან. აი მერე ამოუღებენ იმას და იმიტომ დაიჭერენ, რომ რაღაცა ქალს ძალადობაზე მთელ აი მასაც დაიჭერენ. ეხლა სჭირდებათ. თორე იჩივლა ქალმა ერთმა, მეორემ, მესამემ და ჩიოდნენ. ვიდეოებიც ქონდა არ უარყვია რა მიშვილს. ბოდიშები იხატა თავის ოჯახში და გაეყარა ცოლიც და შვილიც და შვილებიც აგინებდნენ მაგას რო იცოდეთ. არა? არ გამოვიდა შვილი, არ თქვა ეს კაცი არ არისო? მაგრამ ეს ეხლა ქოცების უკანალიდან რო ლაპარაკობს, ყველაფერი ეპატიება, მაგრამ მოვა დრო რომ გამოაძრონენ უკანალიდან და მაშინ დაუდებენ წინა და ტყავსაც გააძრობენ. ეგ დროც მოვა. არავის არაფერი არ შერჩება. რას მეტყვით? თან ეს ის დრო იყო ბატონო ეზო რამიშვილს რო აუგორეს, როცა აქ დააგორეს და მთელი დასავლეთი დაკავდა ამ ჰარასმენტით, იცით ხო? და ნახეთ რა ის იყო. შენ რო თუ დასავლეთზე სწორდები და რაღაცა, როგორ შეიძლებოდა ამაზე ხელის დაფარება, ხო? ნახეთ, მაგრამ ჩემი კაცია ნაშ სუკინ სინ, მე მჭირდება, ტყავი გაიძრო, გახსოვთ, მაშინ იწყებს უკვე ალტიფო ჩამოყალიბება სამნიკოლ და დაუმტკიცა ისა რა, გინებები სხვა იმეებიც რა და არა, მოდი გამოვიყენებ ამ გაფუჭებულ ადამიანს, მე ვიძინ ამაც რა. აი დან ვიგინდა რა, ამასთან როგორ ასოცირებს მე არ ვიცი. ის კიდე რო გამოვიდა ეხლა, ლაშაც გამოჩნდა, ხო იცით ბატონო ვარცხალაძის ის რო იყო, იდეოლოგი რო ყავდა რა ბიძინას. ეხლა გამოჩნდა რაღაც დაკითხვებზე ეუნებიან ღარიბაშვილზე და იმაზე რა. აი ეგეთ ხალხთან ბიძინას როგორ ქონდა ასოცირება რა. აი ეგეთ ხალხთან. მართლა ის არის და ის ბიჭები როგორ გააფუჭა მართლა რა. ეს ესეთები არ იყვნენ მართლა ეს სულთანიშვილი და ისა რა. და ნახეთ რა რა გაუკეთა. ყველაფერზე ყველაზე ერთ-ერთი ჩემი თუ გაინტერესებთ ახლა თქვენ კი ძალიან იმას შევოდით, იმას შევოდით ცოტა ინდობდით და რაღაცა. აი ძალიან ისეთი პიროვნებაა რა. ანა მარტო ჰაბიტუსი და იმითი. აი რასაც აკეთებს რა, როგორი გზაც გაიარა მაგან რა ამ რამიშვილმა რა. აი როგორ ფულს ძალავდა იქა, სააკაშვილის დროს გაფუჭდა, ყველაფერზე ხელი აიღო რა. თანაც ესეთი ადამიანი ხა გასაგებია ცოტა გარეგნობი ხა ტრამპი რო ქალი შვებოდა. აი ესეთი ადამიანი რომ გოგოებს როგორ იაფასიანად ხო, ზე სპეკულაციას უწევდა. და ჩვენ ჩირქი ჩვენ წაგვსხეს რა მაგათმა რა. აი იქ ნამდვილად დასტურდებოდა ყველაფერი ხო? და ესეთ ადამიანს ხო გასაგებია რომ არ დაიჭირო, მაგრამ იდეოლოგად ყავს და ერთ-ერთი მხარდამჭერი ტელევიზია გაქვს. აი ეს უკვე ბიძინას იმაზე მეტყველებს რა. აი ძალიან საზიზღარი პიროვნება ყოფილა ბიძინას, როცა ესეთ ადამიანს ესეთ იმაში არ ფულს რატო არ ან ხაინდრავა ბატონო ეზო. ხაინდრავას გვერდზე დაყენება შეიძლება რომ გაგიპრაოს? არის რა რაღაცა, აი ეს უკვე მეტყველებს ხო ვისთანაც შენ ასოცირებ, ვისაც იყენებ ხო შენი მიზნებისათვის, შენ როგორი ხარ. არა ბიძინას პატარა კაცის შვილიც არ იყოს, გახსოვთ რა თქვა მე, თეთრი ბაბუის ის მგონი ვართო წვერები რომ მაქვო რაღაცა, გახსოვთ რო თქვა? ეგეთი ბაბუა კი არა ვარ რომ ჩაუწერეს ისა. აი ბიძინაც ეგრე რა, ეგ ისეთ მილებშია, იქ ისეთ ხალხშია, ქურდ მამაძაღლებში და ყველაფერზე რო წამსვლელია. როგორ დადო ის კასეტები? ეს ხო ნამდვილად ის იყო რა. პირდაპირ დამინდასწურეს. შეიძლება ერთი ორი და მართლა ფაქტები იყო, ვიღაცა ვინც ძალიან ის იყო, მაგრამ ეს ხო მასობრივად გახადეს და ხალხი დააყენეს ფეხზე. ნახეთ რა გამოიყენა ბიძინა. და გამოიყენა ეს ისა პატრიოტთა ალიანსი და ესენი ხო? ხო არა, ძალიან ბინძური კაცი არის ეგ, უნდა ჩვენ დავარქვათ ყველაფერს სახელი. ვერც სააკაშვილი ვერ მივა, ვერავინ ვერ მივა მაგასთან სიბიძურე. აი შევარდნაძე რო შევარდნაძე ხო, ის იდეოლოგიაში და იმაში იყო და სხვანაირი ის ქონდა რა, მაგას ქართველთან მართლა ვგრძნობდი მე მაგას, რომ ქართველი ერი თავისებურად იმას შვებოდა. ეს პიროვნება ძალიან ისეთ პიროვნებაა რა. ბიძინა ყოფილა ყველაზე გაიძვერა მე თუ მკითხავთ რა. თუნდაც ეხლა ილია მეორეს და იმას კი არ ვამბობ მე და რელიგიას, ეს რელიგია ქართულ იმასთან ასოცირდება, ხო? აი აქაც ჩანს მაგის ისა, მაგის დამოკიდებულება ჩანს რა. აი როგორ თქვა, რატომ მოწონდა მაგას ნიცშე, ხო? აი ეს სუპერმენობა და რაღაცა რომ ყველაფერის წამსვლელი, მაკიაველობა, აი ეგეთი რაღაცები მოწონს მაგას რა. რომ მიზანი ამართლებს საშუალებას. ბიძინა ახლა არავის არაფერს არ შეარჩენს, არც არ მიშვილს არ შეარჩენს, მოლმე რატომ რომ მეთქი გითხარით და თან კიდე უცნაური ის არის რომ ვინც დანიშნა ბიძილამ და ქებადიდებით დანიშნა და მერე მოღალატეებად გამოაცხადეს. სულ ყველა, აი რო ჩამოთვალო, პრეზიდენტები, მარგველაშვილი, სალომე, პრემიერ-მინისტრები, კვირიკაშვილები, ისინი, გახსოვთ მაგის ჩანაწერები, კაცო ამოიღებთ, ნახეთ, რა ხოტბას ასხამს ღარიბაშვილს, რა, ვერ დალოცვილო, რა ყველა ვინც დანიშნა ყველამ გიღალატა. რაღაცაშია საქმე, ხო? აი ეს რა არის, გამაგებინე, სად არის ერთგულება, სად არის? და მერე იძახით, რომ იცი რა, გვიღალატა ამან, გვიღალატა. შენ არ დანიშნა ხა გვაყვარებდი ამ ხალხს. აა? ან ღარიბაშვილი კიდე ასეთია, ისეთია, საყვარელია, ნამდვილი ქართველია ეს არის. ეხლა რა უბედურებაა, რა არის რა? ეხლა რა ბზიკმა უკმინათ? და საერთოდ ამას იმუნიტეტი აქვს თუ არა დეპუტატის? დეპუტატობის მანდატი დატოვა ღარიბაშვილმა. გაგვაგებინებთ რა ხალხო ესა შეიძლება რომ დეპუტატს ჩხრეკავდეს ადამიანი და ეს ხელშეუხებლობა არა არის დეპუტატის. რა ქვეყანა არის გამაგებინეთ ეს ჩუმად ამას უკვე ჩამოართვეს, დეპუტატი აღარ არის? პარლამენტში ეს კაცი არ დადის? და მაშინ დეპუტატობიდან უნდა ჩამორთმეული უნდა იქნას იმუნიტეტი. აქვს ამას დეპუტატობის. იქნებ მითხრათ, ჰა? იცით ეგ თქვენ? მოქმედი დეპუტატი არის თუ არა ღარიბაშვილი? და თუ არ არის, როდის მოხდა მაგისი დეპუტატის მანდატის დატოვება ოფიციალურად, იმიტომ რომ ეს ერთი კაცი არ ართვეს, პარლამენტმა უნდა გადაწყვიტოს ეს ერთხმად და გადაწყვიტავენ. მოიწვიეს სესია და ამას ჩამოართვეს ეგა? ა? არა. მაშინ რატო გაჩხრიკეს? რატო დაარღვიეს კანონი? შესაძლებელია დეპუტატის გაჩხრიკვა? მოქმედი დეპუტატის ხო ხელშეუხებელია ყველა პარამეტრებით. ბიჭო, რა ქვეყანაა, ბიჭო, გიждები რა. და ესე იგი დეპუტატობიდანაც მიატოვეს, სად გაიქცა? არ ესწრება სესიებს? პარლამენტის სხდომებს არ ესწრება? აბა რისი დეპუტატია ეგა? დეპუტატის ხელფასს იღებს? 16,000 ლარს? შეუჩერეს ეს ყველაფერი? აი კითხვები. ახლა მითხარით. ამ კითხვებზე თქვენ გამიცით პასუხი. მოიძიეთ. თუ ჟურნალისტები კითხვებს რატო არ ასვამენ ასეთ კითხვებს? რაღაც სისულელეებს რო სვამენ კითხვებს, სულელურ კითხვებით რო ტვინს ხდიან ადამიანებს. კაცო, ეს დეპუტატი არის თუ არა? და სად გდია ღარიბაშვილი და გამოდი და დააფიქსირე რა, სადაც არ უნდა იყო. მითხარი რა მოხდა? რა არის ეს, რა მითოლოგიური პერსონაჟი არის? სად გაქრა? რა თმინდა რომ აჩვენეს რა, ამოიღეს ფული, ამოიღეს, ვისთან წაიღეს? სად წავიდა ეს ქონება? ვის მისცეს? რა უფლებით გაჩხრიკეს, ეგეც არ ვიცით, ღამე დაეცნენ. მერე გააფრთხილეს, ხო არ იყო სახლში. ესე იგი ვიღაცამ გააფრთხილა ღარიბაშვილი. სად წავიდა? სად დაიკარგა? რა სუსის ის არის რაღაც ეგ ეს სახელმწიფო უშიშროების სამსახური, ესე იგი გაგეპარა კაცი? ნებართვა საიდან აგებ პარლამენტიდან ნებართვა გაიცვა, რომ ეს კაცი უკვე აღარ არის დეპუტატი და გაჩხრიკეთ. გაიცე ეგ ბრძანება? ბიჭო, ყველაფერი რა, ეს რაღაცა ყაჩაღობა რა. კრიმინალური ბანდა. ამას გადაიკეთოს რა ესა რა, ამ ქოცებმა სხვა რაღაცა დაირქვან რა. დაირქვან რა, ეს მხედრიონი დაირქვან. თანამედროვე მხედრიონი რაღაც, ბიძინას მხედრიონი. აი ეს როგორ შეიძლება ხალხო ესა რა? და ჯოგი არის პირდაღებული და კითხვა არავის არ მოსვლია, რა იურისტები ყავს. კაცო, დეპუტატის გაჩხრიკვა როგორ შეიძლება? ჯერ უნდა წაართვო ეგ დეპუტატობა, განიხილო,. მერე გაქვს უფლება, ჩვენ რიგითი მოქალაქე ხარ და მორჩა, ექვემდებარე დეპუტატის მანდატი ფლობს თუ არა? და საერთოდ სად დაიმალე ეს კაცი? და რატომ იჩუმდა ეგ საკითხები და ყმედობს ტელევიზიები? რა მოხდა ეხლა? გამოაცხადა იმან სახალხო ტიპ უშიშროების სამსახურის მშრომელმა. ხო, იპოვეთ მასალები? დეპუტატი არის თუ არა? მოგესალმებით. მოგესალმებით ვასილ. თვითონაც არაფერს არ ამბობს ეხლა დეპუტატობის შესახებ და იმუნიტეტის შესახებ და ეგ იყო ბიძინას დეპუტატი. ამიტომ როცა ბიძინას უნდა არის დეპუტატი, როცა არ უნდა არ არის დეპუტატი. თვითონაც გრძნობს ამას და თვითონაც არაფერს არ ამბობს და ეხლა რათ უნდა მაგას პარლამენტი? ძალიან მარტივად არის საქმე. თვითონ ამბობს რამეს, რომ უკანონოდ მოექცნენ. საერთოდ ამბობს კი არა, სად არის? გამოჩენილა? აი მაგაშია საქმე, რო არ გამოჩენილა, იცის რომ დეპუტატი აღარ არის და იმიტომ აღარ გამოჩნდა. აღარ არის დეპუტატი, ეგრე ხო არ არის, ოფიციალურ კანონს ნუ არღვევენ კაცო რა. ეგენი ხო ვითომ კანონს აწვევიან. აღარ არის დეპუტატი, ეს ამბობს, მაგრამ მაგან იცის რომ ეგ არის ბიძინას დეპუტატი, ამიტომ არაფერს არ ამბობს. <laughs> კარგად არის საქმე. ხო, კარგად არის საქმე. მერე სად დაიმალა? სად დაემალა უშიშროების სამსახურს? რომელ ქვაბში ჩაძვრა და რომელ სხვევში არის? უცხოეთში არის გასული? არის უცხოეთში წასული. სად იმალება? ბიჭო რა გამოცანა ქვეყანა არის საქართველო, გიждები რა. უნდათ კანონია, უნდათ არ არის, უნდათ ხროვა. სად გაქრა კაცი, კაცო? ჰა? და რა სამსახურია ეგ უშიშროების სამსახური, არ იცი სად წავიდა კაცი? აბა რა უნდა დაიშალოს ეგ სამსახური. ჩხრეკვას აწარმოებ და იქ სახლში არავინ არ ცხოვრობს. როგორ შეიძლება შეხვიდე? ვიღაცა უნდა იყოს იქ, შეიყვანო ვიღაცეები, მოწმეები, ხო? ხო საჭიროა მოწმეების დასწრება, გაფორმდება ეგ ყველაფერი, დაისწრო პატრონი, იქ უნდა იყოს პატრონი. პატრონი არ არის, შედიხარ. ორდერი სად არის? ბიჭო, რა ქვეყანაა გიждები, მე მაგის დედა ვატირე რა. სად წავიდა ეს კაცი, სად? სახლში რატო არ იყო ამდენი ქონება, სახლში გაქვს და სახლში არა ხარ. ხო შეიძლება გაქურდოს ვიღაცამ. ვიღაცამ გააფრთხილა, ხო? ეხლა მაგას 70 კილოს ვერ მოიკიდებდა ეხლა ზურგზე და ვერ წაიღებდა. თუმცაღა ეგ საერთო ამოღებული არის მაგისი რამდენი არ ვიცით. მიასამშაფატეს ეგ, ვითომც არაფერი. ააყაყანეს ხალხი და დაალაპარაკეს, ყურადღება გადაატანინეს, დააკავეს ტელევიზიები და უსაგნო იმაზე მსჯელობენ, აი მოვლენას, ეს უსაგნოა რაღაცა, აი ღარიბაშვილი რატოა ესია, ის არის ლილუაშვილი. რა ვინ შემოაგდო ესა, ვინ? რა თქმა უნდა, ეს რო განაცხადეს. გაგვაგებინეთ ერთი რა არის. და თუ მართლა ძალაუფლებაში მოდიოდა და საშიშროებას წარმოადგენდა, რა დაიჭირე მაშინ? დაიჭირე, გაასამართლე და დაგვასწრე რა ამ სასამართლო პროცესზე, არ შეიძლება? რა ბრალდებას უყენებთ? გაფლანგვას? მერე სად არის კაცი? სახელმწიფო თუ გაფლანგა 400 მილიონით და მთელი რიგი რაღაცებით, ეგ ყავი უნდა გააზრო და სააკაშვილი მაშინ უნდა გამოუშვა იქიდან, იმას პიჯაკების თაობაზეა დაჭერილი. იმას რა ბრალდება აქვს წაყენებული? ბოკერია რატომ არის გარეთ? ბოკერი არ იყო მაგ გუნდში? თუ ბოკერია უყურებდა ისე რა, მხართეზოზე წამოწოლი ამბებს და არაფერში არ ერეოდა. სისტემა რატო არ არის გასამართლებული? და მერე იადონივით რაღაცა გალიაში რო ყავთ სააკაშვილი, ეს რა ციხეში არის ეგ კაცი, მე ვერ გავიგე. ჰაერზე რო არის ტკბილად იქ. ეგ რა ციხე არის? ბიჭო, რამდენი კითხვის ნიშანი არის საქართველოში? და არც ერთი ჟურნალისტი ეს ვიღაცა დაიარკების ის რო არის გროვა. კითხვას საერთოდ არ სვამენ რა. იმიტომ რომ ტვინში არა გაქვს ტვინი და სისულელეს დაიჭერენ და სისულელე კითხვები როა რა, ასულელური. გავიდა დღეები, გავიდა, არ ვიცით სად არის ლილუაშვილი, არ ვიცით სად არის ღარიბაშვილი. ნუ ფარცხალაძე რუსეთშია წავიდა. ხო, არც აინტერესებთ მოსკოვში რა არც აინტერესებთ. დამნაშავეა სახელმწიფო, მოთხოვე რუსეთს დაგიბრუნონ. ამასაც არ ეძებენ. აბა რა მინდოდა ეხლა ეს ფოკუსები? ხალხი ააყაყანეს. გახლიჩეს ორად. პრო ღარიბაშვილებად და ანტი ღარიბაშვილებად. აი ესეთი გადაცემა მიდიოდა იქ. აი ჭიქაშვილი რო ჭყავის იქ არის სულელი გადაცემა რო აქვს სოლიდარობა. იცით რა ბიძი ესე როგორ მხარში იდგნენ? ხო? აი ღარიბაშვილების კამანდა აქებს ღარიბაშვილს. გახლიჩეს ხალხი. ხო, მივიღეთ მოწინააღმდეგეები და მხარდამჭერები. რა გააკეთეს ესა? მე ამის დავატირე, ეს რა უბედურება არა? უფრო მეტი არის მხარდამჭერი რო იცოდეთ. თუ დაეჯერება იმ გადაცემას რო უძღვებოდა ომანიძე, ის კიდე ცოტნე იყო კიდე და ჭიქაშვილი. ორი დღის უკან სოლიდარობა მშვიდობისათვის პოდკასტი რო არის, ეგ ხო ტელევიზია აღარ აქვს და ამ YouTube-ზე და იმებზე ავრცელებენ თავზე. მე შემხვდა ბატონ რეზო ეგ გადაცემა არა მარტო მაგაზე გამომდინარე, ისედაც ჩვენ რელიგიურიდან შევაფასებთ მაგას ბატონ რეზო, მენტალიტეტიდან, ხო? და ღარიბაშვილს უფრო მეტი ყავს, ბიძინას არა ყავს. ეგენი ვინც ბედავენ ეხლა და ეს უკმაყოფილება ნელა იმას იზავს რა, ფეხს მოიკიდებს. რა თქმა უნდა ბატონ რეზო, რა თქმა უნდა ეგრეა. ხო, აი რატო გააკეთეს ეს მეთქი რა არის, ახალი ფოკუსს გვიტარებს ეხლა ბიძინა? ხო შეიძლება ახალი ფოკუსი, მე ხო გითხარით ადრე ამ კაცისგან ყოველთვის ელოდეთ სიურპრიზებს მეთქი. აი ნახე მაგარ სტუკას გაგიკეთებთ მეთქი, აი 4 ოქტომბერიც წინა დღეს ხო ვიძახდით, ეს სიტყვა ვახსენე. ამისგან სიურპრიზს ელოდებოდეთ მეთქი. მე არ გამიკვირდება რომ შემოაჭილი გინდეს ახალი პარტიით და ახალი რაღაცეებით ეს შემოჭილი გინდეს ამხედრებული ესე მესამე გამოსვლა იყოს ღარიბაშვილის. აბა ეხლა ამას ეხლა გაგრძელება არა აქვს, ეხლა ამოიღე ქონება და დამთავრდა. მორჩა. აღა დახურულია ეს სფერო. ყაყანი არის და გაიხლიჩა საზოგადოება და უფრო მეტი ყავს ღარიბაშვილებს დამცველები. უფრო მეტი ყავს დამცველები. მთელი მართლმადიდებლობა და წმინდა ოჯახი ამის მხარეზეა. ეს შეამოწმეს თუ რა ჯანდაბაა? გუშინდელი ის ვაჟკაცები რო ზიან, რამიშვილის ორი ვაჟკაცი რო გააფუჭა ამ რამიშვილმა. ჯერ სად არიან ამათ წინ ელოდებათ უბედურება. საერთოდ ხმა არ ამოუღიათ ღარიბაშვილს, ვითომც არც ყოფილა. ბიჭო რა ტენდენციურები არიან რა. ვითომც არც ყოფილა. მერე ყველას მასხრად იგდებენ და ის რო არის ყურაშვილი, დოროთე ყურაშვილი აქციაზე, იმას რატო არ აშაყირებენ? ყველას აშაყირებენ. აი ამ კაცს რატო არ აშაყირებენ? ისეც ხო აქციაზე უდგას გვერდზე იმათ თანაუგრძნობს იმ ტიპებს. მთლიანად თანაუგრძნობს. მოგისმენიათ? იყო რა? ფორმულაზე იჯდა ეს კაცი. შავი და წვერებით რაღაცა არქიმანდრიტი. დოროთე ყურაშვილი. ამ მაგაზე რატო არ შაყირებენ? არც ჟავანაძე აკრიტიკებს მაგას. რა ტენდენციურობა ეს ვერაფრით ვერ გავიგე რა. ესე თუ მაგას არ აკრიტიკებ, მაშინ ავტორიტეტი არის საპატრიარქო და საპატრიარქო მხარს უჭერს აქციას და შენ რაღაც დაძდებ, მე ვერ გავიგე. რაღაცაში თანამიმდევრულები რატო არა ვართ კაცო? მაგარი ბარდაკია ესე რო იცოდეთ რა. ვერ მოაგვარებს ბიძინა მაგას ვერა. ხალხი რო აღარ არის, იმიტომ არიან ისინი გამოკეტილი იზოლატორში. აღარ არის ხალხი არას და მოხდი აღარ არის. ფიზიკურადაც აღარ არის ხალხი. დაკავებულია ხალხი ინტერნეტში, მობილურებში. აი ყერმილი არის, აქ და არის ტყეში. რატო არ ჩამოდის? აი რა დიდ ქართველთა გაერთიანებამ რა გააკეთა? შეიყარა ხალხი მან და რო წაიღეს ტვინი ერთი წელი არ მარტიდან მოყოლებული შეიყარა ხალხი მან და მოაგროვეს ხალხი. სად არის დიდი ქართველთა გაერთიანება? 4 ოქტომბერს დაიძრა ხალხი ევროპიდან და ამერიკიდან. ხო იძახდნენ, მოდიან. წამოვიდა წულაია, მე რამდენად იტყუებოდა ეგ კაცი? რა სათავეში უნდა ჩაუდგნენ, ვის უნდა ჩაუდგე, რატო უნდა ჩაუდგე, როცა სახლი გაქვს, კარი გაქვს, გულაობ ფული გაქვს რა, ვის უნდა ჩაუდგე სათავეში კიდე რა. ხო და სათავეში რო ჩაუდგები, მოდიხარ სათავეში რო იყო და სათავეში აღარ უნდა ამათ ყოფნა. ფული ისედაც არ უნდა მელიეს ახლა სათავეში ყოფნა რო ზომოდა, პარლამენტში დაჯდებოდა და 16 ლარი კაი ხელფასია და იყარე რა, არ უნდოდა იქ ჯდომა რა. არ ზურა ჯაფარიძეს არ ევასებოდა გასტუკის კეთება იქა. წავიდა ეგეც. არ უნდათ იქ ჯდომა. გამიგეთ? გარიგებული არიან ძალაუფლებაში ვერ შევალ და თუ ძალაუფლებაში ვერ ვარ, დეპუტატად ვიჯდე იქა მოწაფე ვარ? ხო, მიხვდნენ რომ არა რა, სანამ ბიძინა არის, ჩვენ იქ ვერ ვიქნებით და სხვა მხრივ ავიყოთ ესე რა. ხალხს კიდე იყენებენ მომიყვანე ძალაუფლებაში. ხალხი კიდე ამათ როგორ მოიყვანს ძალაუფლებაში? მოიშორეს. ასე რომ არავინ არ ჩანს ჯერ ისეთი რომ შეცვალოს ეგ. აი ესე წავა ცხოვრება, აი ესე მიდის, ინერციით მიდის. ფულის კეთება არის ნომერ პირველი. ყველამ ვისაც შუნვა გაკეთოს ფული, ვინც მთავრობაშია, ვინც გარეთ არის, ყველა თავისთვის არის რა, სად არის მან სახელმწიფო? მაგას სახელმწიფო ქვია? ასე რომ დაქცევისკენ მიდის ყველაფერი და ბიძინას ეგ ფუნქცია აქვს, ბევრჯერ გავშიფრეთ ეგ, რომ ამას აღმშენებლობის ფუნქცია კი არა აქვს. ქვეყნის დაქცევის, ქვეყნიდან ქართველების გაქცევის. აი ამას წმინდად ასრულებს ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ. აი ვის უტოვებს ტერიტორიას, ეგ უკვე სხვა საკითხი არის. ტერიტორიას ჯერ რუსეთი აკონტროლებს. მაგათი ბაზები აქვს საქართველოს ტერიტორიაზე. თვითონაც თქვა წადით აქიდანო რა, წადით რა, ღია კარები წადითო რა. ვინმეს დასდევს? არ გინდა ქვეყანაში, წადი რა. ფულს ვერ აკეთებ, წადი გარეთ. მან თუ ფულს გააკეთებ, წელიც მიეცი. აბა როგორ გინდა? ხო, ვიღაცები დაკავებული არიან არის პოლიცია დაკავებულია, სამედიცინოა, ინსტიტუტში ხალხი არიან, მაინც ორ კაპიკს იღებენ. ვინც არ არის დაკავებული, ის გარეთ გადის და კავდება. თუ არა და გარეთ დაკავებული ხალხი ფულს უგზავნის, მან დაუკავებენ და კოტრიალობენ და პლანს ეწევიან. მაგარ ის არის რა, ვერ გაიგებ რა ქვეყანაა. კანონით მან ცხოვრება არ არის და ეკონომიკა არ არის და რისთვის არის ეგ ქვეყანა ამიხსენით თქვენ. რა ბაქიბუქობდნენ ბიჭო 4 ოქტომბერს დაიძრება ევროპიდან ქართველები მოდიან. პირდაპირ რა. რა იყო ესა? ბურჭულაძე რო გეყოლება ეხლა ლიდერი რა, ეხ აი ერთი რა. მეცინებოდა. დაწყნარდება იმ შემთხვევაში, როცა სხვა იქნება უკვე მათ მიმთითებელი და აპეკუნი. იმ შემთხვევაში ისე არ. აი პირდაპირ გარებით რო ჩაერევიან და უკვე იტყვიან რომ აი ეს და დაუჯერებს ყველა. მანამდე აი ეს მდგომარეობა იქნება, ხროვა იქნება, ფულის გასაკეთებლად ხროვა და ერთმანეთის მხილება და დაჭმა და ეს კიდე აწყობს რუსებს. ეგ ქვეყანა განწირულია რა. მე ჯერჯერობით ასე ვხედავ და ხა განათლების რეფორმები არა ის წავა კიდე რა. განათლება ხალხი აღარ აყავთ მანდ და ვის ანათლებთ მე ვერ გავიგე. აი ახალგაზრდები ქურდობენ, ყაჩაღობენ და თელ ამბებში არიან გოგოებიც კი. ვინ უნდა გაანათლოთ კიდე არ მესმის რა. ალბათ გასავლელია ეგალიან და გაევლიან. მე როგორ იქნება ეს კარგა. ჯერჯერობით ყველაფერი იქითკენ მიდის რა, დაბლა მიდის ყველაფერი. აი სპირალურად დაბლა მიდის. სადღაც გაჩერდება და მერე აღმასვლად წავა. ჯერ ასეა საჭირო რა, ერთმანეთს გაჩხრიკავენ, განახავენ რა, აქოთებული სიტუაცია, ერთმანეთს უშვებენ, სულ ღალატი არის, სულ დაჭერობანა არის, სულ დაინაწილეს ქონებები, ამას ამდენი აქვს, იმას იმდენი აქვს. სულ მაგაზეა ლაპარაკი ტელევიზიებში, ვის რამდენი აქვს, ვის სად დაჩა აქვს, ვის ასა. მეძე კი არ ვლაპარაკობენ. ესე რომ ქვეყანა მანდ არა შედება, ქართველის არ შეუძლია კანონიერი ცხოვრება არა. კობახიძეც ლაფად გაზიდებს, რო იცოდეთ, რო ის ამბავია. მაგასაც გადააგდებს ბიძინა. ხო, ნუ ახლა ჩაწყნარდება ეგა და ისევ გადანაცვლებები წავა, ისევ მოხსნები, დანიშნები და რა თქმა უნდა კობახიძეც უკვე ამან შეასრულა თავის მოვალეობა. ბიძინას ახლა ამაზე კი არ გაგიჟდება, ჯვარი კი არ აქვს დაწერილი მაგას. ბიძინას დაწერილი ჯვარი აქვს ფულზე, ოქროზე, სიმდიდრეზე, ოჯახზე, დანარჩენი მაგას ფეხებზე კიდია სულ ყველა რა. ეგეთი არის ქვეყანა და ხა რა გინდა ქნათ რა. ცოტა ხანს კიდე იბოგინებენ და მერე ალბათ დამთავრდება ყველაფერი, ყველაფერს დასასრული აქვს და როდემდე იქნება ახლა ბიძინა და თავისი რაზმი ახლა სამი დღე მჩიოთ კი არ არის. არა, როგორ გინდა ახლა გაიტანო ესე დაჭერებით, რაღაცეებით, რა რეფორმებია, რა უნდა გააკეთონ, ბარდაგი არის. ჯერ უნდა იყოს, აი ნახეთ როგორი წესრიგი არის ბელორუსიაში, წესრიგი აუცილებელია. ხო, უნდა ალაგმო რა ეს მოყაყანე ხალხი და ტელევიზიები გახსნილი არის, ყველას თავისი პოდკასტები აქვს, ყველა რაც უნდა იმას ლაპარაკ, მანგო რო გამოვა და ისეც რო დაიწყებს გატრაკებას ეხლა. ესე არ არის, წესრიგს ვერ და ესე იგი აწყობთ ბარდაგი და ყველანაირად ბიძინა ბარდაკს ხელს უწყობს, მხოლოდ მე არ შემეხო და დანარჩენი რაც გინდა ქენითო რა. ეგ კაცი და ეგ მთავრობა არის საქართველოს გასანადგურებლად მოსული. ალბათ იმსახურებს მოსახლეობა მაგას, ალბათ ყველა ხო არ იქნება. ხო ნადგურდება, 30 წელზე მეტია ხო ნადგურდება. დემოგრაფიული პრობლემის წინაშე ხართ. ტერიტორიაზე სხვა ხალხი შემოვიდა, ოკუპირებულია ტერიტორია უცხო ჯარით. ოკუპირებული ხო არის? და არასოდეს არ დაგიბრუნდებოთ ეგა სანამ ეს მდგომარეობა არის.. ხო, რუსებთან გამწვავებული მდგომარეობა არის, ხო? რუსებს ძალიან ბევრი კომპანიები აქვს მან და ყოლიფავს საქართველოს წილებში არიან, ხო, მან. ხო, რამდენი ის არის კომპანია რუსული. რაზეა ლაპარაკი მე ვერ გავიგე. ქვეყანა არის დაქცევის პირას. არის ფულის, მოკლედ, როგორ არის, იცი? ვისაც ნუ აქვს ფული ვაკეთოთ. აი ეგ არის ამოცანა. მთავრობაც ფულს აკეთებს და ყველა ფულს აკეთებს რა, ვინც ვერა გარეთ გარბის, ვინც არა და პლანს ეწევა და ასე შემდეგ. სხვა მხრივ ეხლა რა, თუ გინდა წადი მაღაზია გაქურდე, რა პრობლემაა ეხლა? მაღაზიასაც ქურდავენ. ეხლა სუფეხებზე არა კიდე, აი ბიზნეს მაღაზია კი არ გავქურდიათ. ვიღაცა ბიზნესმენის მაღაზია გაქურდეს, პადუმეში რა, იმას ამოიღებს ისევ რა, მოსახლეობიდან ამოიღებს. გააძვირებს იმ საქონელს და ისევ ამოიღებს მაგ დანაკლისს. წესრიგის დამყარება თვითონ ბიძინას არ აწყობს, მერე რა უნდა გააკეთოს? მერე მოთხოვენ საქმე გააკეთე. ეხლა აი ბარდაკი. რომ არ იყოს თვითონ შექმნის მაგ სიტუაციას რა. აი რა ქოთქოთა ხალხი რა ღარიბაშვილი და ვითომ ეხლა სხვებს არა აქვთ ფულები და მანქანები და აი ვის არა აქვს მაინტერესებს ვის? კაით რა. ერთმანეთს ეჯიბრებიან სახლი როგორ გატენო ნავეჯი და ვინ სად იცხოვროს და მაგაში არ არის შეჯიბრი? სოფელი დააცარიელეს და ეს ხალხიც აყვა მთავრობას და გადახვეწილები არიან გარეთ მუშაობენ რაღაცა მანდ კოთხო ააშენონ იქა და მანქანა შვილს უყიდონ. ეგ არ არის ეხლა იდეა, რა არის ეხლა ქართველის იდეალი? რომელი საათია ამასობაში? ოჰო, 12 რა მალე გავიდა დრო 12:25. საქართველოში უკვე დაღამებულა. კეთილი. შიდა გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყველას და აბა ხვალამდე შეხვედრამდე ღმერთი ინებებს და ისევ შეგვახვედრებს.